BMG დილა მშვიდობის, დღეს 28 მარტია, მე გიორგი საკაძე ვარ, საქმიანი დილას ვიწყებ TV პირველზე. ბევრი საინტერესო ამბავი, სტუმარი და თემები გვაქვს დღეს. მოძლიერებულია განსაკუთრებით რუბრიკების და ჩვენი თანაწამყვანების თემა, თუმცა არც მე და ნავაპიაშვილი მოგაკლებთ დილიდან თემებს. ფასადებზე ზრუნვა ძლიერდება პარალელურად გენგეგმაზე ამბებისა. 1 აპრილიდან და ეს ხუმრობა არ არის, მართლა 1 აპრილიდან იქნება. ჯარიმები იმ კომპანიებისთვის და ბრენდებისთვის, რომელთა დასახელება ქართულ ენაზე არ ექნებათ გაზრდილი, მათ ჯარიმების გადახდა მოუწევთ. ჯარიმები მკაცრდება ასევე შენობების ფასადებზე, ვიტრინებზე, ღობეებზე, ნარგავებზე, ფეხით მოსიარულეთა სატრანსპორტო საშუალებების სავალ ნაწილზე, წარწერების გაკეთებაზე, როდიდან ამის ზუსტ თარიღს ჯერ ვერ გეტყვით. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებს პარლამენტი ჯერ კიდევ იხილავს. ამ ცვლილებების თანახმად მკაცრად გაკონტროლდება პლაკატების და ბანერების ისეთ ადგილზე განთავსება, რომელიც საამისოდ არ არის გამოყოფილი. კონკრეტულად ამ დარღვევაზე ჯარიმა 50-დან 200 ლარამდე იზრდება. განმეორებითი დაჯარიმების შემთხვევაში კი პირს თავად 1000 ლარის გადახდაც მოუწევს, რაც შეეხება წარწერებს, ნახატებისა და სიმბოლოების უკანონოდ განთავსებას, ჯარიმები აქაც ორმაგდება 500-დან 1000 ლარამდე. განმეორებითი ფულადი სანქცია 2000 ლარი იქნება. მე რასაც ვატყობ ქართულ ფარმაცევტულ კომპანიებს ბრენდული წარწერების, ანუ ქართულად გაქართულებასთან დაკავშირებით და განთავსებაზე პრობლემა არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ დასახელებები და აბრევიატურები უმეტესად ლათინური შრიფტით არის წარმოდგენილი, ამჯერად სფეროს შესახებ ცოტა სხვა ამბები მაქვს, გახსოვთ ალბათ დაფასოვებული სამკურნალო საშუალებები საქართველოს უმსხვილესი საექსპორტო პროდუქციის შორის მეხუთე ადგილს იკავებს. და სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით გასულ წელს საქართველოდან ექსპორტზე 140 მილიონ დოლარზე მეტი ზღირებულების სამკურნალო საშუალებები გავიდა და მათი წილი მთლიან ექსპორტში 5.2% შეადგენს. ყველაზე დიდი მოცულობით ექსპორტი ნუ გაგიკვირდებათ განხორციელდა უზბეკეთში. კერძოდ საქართველოდან აღნიშნულ ქვეყანაში ერთ წელიწადში 52 მილიონ 600.000 დოლარის ღირებულების სამკურნალო საშუალებები გავიდა. საექსპორტო ქვეყნებს შორის მეორე ადგილზე გახავთ აზერბაიჯანი, სადაც ექსპორტმა 22 მილიონ 300.000 დოლარი შეადგინა, ხოლო მესამეზე რუსეთია 11 მილიონ 200.000 დოლარი. საექსპორტო ქვეყნების ხუთეულში ასევე შედის უკრაინა და ბელორუსი. 9 მილიონი დოლარი ბელორუსეთზე მოდის და დაახლოებით 10 მილიონი მოდის უკრაინაზე. ალბათ ეს არის კიდევ ერთი დასტური, თუ რატო ინტერესდებიან საქართველოში სამკურნალო საშუალებების წარმოებით. აი, რაც შეეხება სამკურნალო საშუალებების უმსხვილეს ექსპორტიორ კომპანიებს, მოდი ვნახოთ, ვინ არიან ისინი, ვისაც გააქვთ აღნიშნული პროდუქცია და ცხადია სხვებთან ერთად საკმაოდ კარგი შემოსავლები აქვთ ექსპორტიდან გამომდინარე და მე ყველას ზუსტად იგივე შემოსავლებს გისურვებთ თითოეულ ჩვენ საქმიან მაყურებელს. მაშასე, პირველი არის კომპანია GMP, კომპანია GMP-ის ფარმაცევტული საწარმო თბილისში მდებარეობს. იგი 100-მდე დასახელების მედიკამენტის ექსპორტს ახორციელებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში და კომპანია ჯამში 200-ზე მეტი დასახელების კონკრეტულ მედიკამენტს აწარმოებს, რომელიც დაახლოებით 60% იყიდება ადგილობრივ ბაზარზე, ხოლო დანარჩენი ექსპორტზე გააქვს. კომპანია ფარმექსიმი ეს არის 2015 წელს რეგისტრირებული კომპანია და მისი 100%-იანი წილის მფლობელი მალტაში რეგისტრირებული Sonix Holding-ია. ასევე არის კომპანია ფარმალოჯისტიკი, კომპანია საქართველოს უმსხვილესი ექსპორტიორი კომპანიების ათეულში შედის. ფარმალოჯისტიკი ძირითადად მედიკამენტების რეექსპორტს ახორციელებს. კომპანია Welfare International ეს არის 2014 წელს რეგისტრირებული კომპანია და მისი 100%-ის მფლობელი აზერბაიჯანის მოქალაქე ვაფადარ ჰასანოვია.
შეპს ფარმა სტანდარტი კომპანია 2017 წელს რეგისტრირებული და მისი 100%-ის მესაკუთრე გახლავთ აუქსენტი მერაბიშვილი. სტატისტიკის სამსახურის მიერ Forbes-ისთვის მოწოდებული კომპანიების დასახელება ცხადია არ არის დაალაგებული ჯერჯერობით რეიტინგის მიხედვით, ამასთან საქსტატი არ გასცემს ინფორმაციას თუ კონკრეტულად რა მოცულობის ექსპორტი განახორციელეს ამ კომპანიებმა. Forbes-ის გუნდი და BMG-ის გუნდთან ერთად მუშაობს საიმისოთ, რომ სწორუპოვარი და სრული რეიტინგები უახლოეს მომავალში მათ შორის სტატისტიკის დეპარტამენტის ინფორმაციაზე დაყრდნობით შემოგთავაზებთ. შიდა ტრანსპორტირებისგან დასაცავად თუ კიდევ ბევრი სხვა მიზეზით, მოკლედ რამდენიმე ოპოზიციური პოლიტიკური გაერთიანებისგან შემდგარმა მოძრაობამ მისი ოფიციალური სახელი არის დმანისის გადარჩენის ფონდი. ერთ აუქციონში მიიღო მონაწილეობა და ამჯერად საყდრისის საბადოსთან მიმდებარე მიწის ნაკვეთის კიდევ დამატებით მათ ამ მიწაზე ექნებათ გადასახდელი თუ არ ვშტები 5,56,320 ლარი. ეხლა კიდევ ერთი ხარჯი ემატებათ, ეს არის 20,020 ლარი. ეს თანხა იქნება მოსაძიებელი. ეს შედარებით მოგრძალებული თანხაა, რაც ამჯერად ხის საფასურად უნდა შეგროვდეს. თუმცა საუბარია 26-27 მეტრიან სიმაღლის ხეზე, რომელიც აუქციონზე რამდენადაც მე ვიცი, ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო 7,000 ლარიანი საწყისი ფასით გამოიტანა. დმანისის გარდაჩენის ფონდმა ისიც შეიძინა და ახლა მორიგი 45 დღიანი ვადისათვა იწყება იმისთვის, რომ ევკალიპტის ჯიშის ხე მწვანე კონცხიდან დმანისის გარდაჩენის ფონდის საკუთრება გახდეს. მე ძალიან ბევრი კითხვა მქონდა დაგროვებული ამ თემასთან მიმართებაში, თუმცა ეხლა უკვე ევკალიპტის თემაც წამოგვეწია, მაგრამ მადლობელი ვარ, რომ დილიდან ჩვენთან ამ კითხვებზე პასუხის გასაცემად არის გიორგი ვაშაძე, იგი პოლიტიკური პარტია ახალი საქართველოს ლიდერი გახლავთ და მე მას მივესალმები. დილა მშვიდობის ბატონ გიორგი. დილა მშვიდობის მოგესალმებით. მადლობა თქვენი დილას გისურვებთ. ასევე ბედნიერი დღე და წარმატებები თქვენ. ჩემ პირველი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. საკმაოდ სერიოზული თანხები არის ასაწევი თქვენი ერთობიდან, ანუ თქვენი გაერთიანებიდან. ფაქტია, რომ ეს ნიში პოლიტიკური ერთობის გამოიძებნა, რომ აი ამ თემამ გაგაერთიანათ, რომ თქვათ აუქციონებში იღებთ მონაწილეობას, მაგრამ ჩვენთვის როგორც ბიზნეს გადაცემისთვის და თქვენ კარგად იცნობთ ბატონ გიორგი ჩვენ ფორმატს, ჩემთვის საინტერესოა ტიპიურად სხვა საკითხები. ამ ფანდრაიზინგის თემა, რაზეც საკმაოდ გარჯა მოგიწევთ, ბევრი სხვადასხვა მიზეზის გამო, ამაზეც ვისაუბროთ კი ბატონო. 5 მილიონ ლარზე მეტი თანხებია მოსაძიებელი. ვინ იქნება ამ ასე ვთქვათ თანხების ძირითადი დონორი? როგორც მოსახლეობა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თუ არიან შედარებით სხვა ფინანსურად უფრო ძლიერი ფიზიკური თუ იურიდიული პირები. თანხები გვაქვს, რაც შეეხება ხა თქვენ გესმით, რომ ჩვენ ეს პროცესი რაც დავიწყეთ, ეს არის პროცესი იმისთვის, რომ რეალურად ამ მდგომარეობაც არის ქვეყანაში. ამას ნაკოლი პარლა ჩამოხსნათ. ჩვენ როგორც იცით, ძალიან ბევრი მიმართულებით. კიდევ სხვადასხვა გადაწყვეტილებები, სხვადასხვა პროცესებში აქტიურად ვიღებდით მონაწილეობას, მაგრამ რთული იყო რაღაც პროცესების შეჩერება, რომელიც ქვეყანაში ჩნდება და ამ შემთხვევაში კონკრეტული მექანიზმი მოვწებთ იმისთვის, რომ გარკვეული არასრული პროცესები რაც ქვეყანაში მიდის შევაჩეროთ და რაც თავარია ვაჩვენოთ ის თუ გახდება საქართველოში. მე ვფიქრობ, რომ თავარი პრობლემა იგივე ბიზნესის და ეკონომიკის განვითარების კუთხით საქართველოში არის, რომ არ არის ნორმალური მართვის პროცესი ქვეყანაში. ქვეყანა არის გადაქცეული ფაქტობრივად კონკრეტული ადამიანების და მათი ინტერესების დასაკმაყოფილებლად. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან ბევრ ზარალს ვიღებთ. საქართველოს აქვს უზარმაზარი პერსპექტივა და ამ პერსპექტივას ვერ იყენებს და სწორედ ეს არის მთავარი გულის ტკივილი პირდაპირ გეტყვით, რატომაც ჩავერთეთ მე პირადად და ძალიან ბევრი ადამიანი ამ პროცესში. ბატონ გიორგი, თუ სწორად გავიგეთ, ხო, აი მაშინ ბრძანეთ, იმიტომ რომ მე მგონი ამ თანხებზე გსურთ ალბათ საუბარი, მე რა კითხვაც დავუსვი. კი, სწორად გავყოფთ ამ საკითხს, რაც შეეხება გუშინდელ აუქციონს, ეს არის 20,020 ლარი, ეს არის საკმაოდ სიმბოლური თანხა და საინტერესოა რომ ამ თანხაზე გაჩერდა. იმიტომ რომ 2020 წელს დაწუნებული ვარ ხელისუფლება შეიცვლება საქართველოში. რაც შეეხება 20,020 ლარს, ჩვენ უკვე რამდენიმე ათასი ლარი ჩარიცხული გვაქვს, გუშინ დავიწყეთ ფანდრაიზინგი.
მიუხედავად იმისა, რომ სამწუხაროდ იუსტიციის სამინისტროსთან დღემდე არ აქვს დასტური ფონდის რეგისტრაციის და ახლა გესმით, რომ ფონდის რეგისტრაციაზე არ წარმოადგენდი, ახლა მე მაგალითად და ჩვენ არ წარმოადგენთ ისეთ წესდებას, რომელიც პრობლემა შეიძლება ყოფილიყო რეგისტრაციის, ვიწელავენ რაღაცა ხარვეზე თქოეუბნებიან, რაღაც განჭვრეტადი არ არის რაღაც საკითხები, ჩვენ გესმით, რომ განჭვრეტადი საერთოდ იურიდიული ტერმინიც კი არ არის და მსგავსი ასე თქვა ტერმინოლოგიით, როცა არ გაძლევენ შესაძლებლობას ფონდი დაარეგისტრიროთ, კიდევ ერთ კომიუნიტებს, რომ პოლიტიკური კონტექსტი აქვს ამ ყველაფერს და არა ტექნიკური. რამდენიმე 1000 ლარი უკვე ჩაირიცხა იმ ანგარიშზე, რომელიც ჩვენ გუშინ გამოვაქვეყნეთ, სამწუხაროდ ეს პირდაპირ ფონდის ანგარიში არ არის, გუშინაც გამოცხადეთ. ეს ისე თქვენი ანგარიშია პირადი ბატონ გიორგი? არა, ეს არის თანხმშამოთავაზ ანგარიში, თანხმშამოთავაზ გახსნა. ის სამართლებრივად ისირებდა გუშინოვ აუქციონში მონაწილეობას, რომ არ ყოფილიყო რაღაც სამართლებრივი პრობლემები პირველ მაგრამ მანის და კონკრეტულად RMG-თან დაკავშირებულ მიწის ნაკვეთს 16 ჰექტარსაც ეხება, ის არის ფიზიკური პირი გიორგი ვაშაძე. დიახ. ანუ როგორ უნდა მოხდეს გაივერთი ბატონ გიორგი? მას შემდეგ რაც თქვენ დვანისის გადარჩენის ფონდს დაარეგისტრირებთ, ეს ალბათ დროის ამბავია, მე დარწმუნებული ვარ რომ ეს კი, ეს არის საჯარო იქნება ხელმისაწვდომი ბანკის ანგარიშის ინფორმაცია, რომლიდანაც შემდეგ მყიდველი თამთას და თქვენს მაგივრად მაგალითად იქნება ეს ფონდი ახალ დარეგისტრირებული? არა, თამთაში ამათავას ანგარიში ჩარიცხული თანხით ჩვენ შევიდნენ თანხეს და ეს ხე გადაეცემა ფონდს საჩუქრად. რა ხდება მაშინ იმ 16 ჰექტართან დაკავშირებით, რომელზეც ასევე მარულა იყო? ჯერ მინდა რომ ვადები ვიცოდეთ რა, 45 დღე აქვს, 10 დღე გვაქვს, სულ 2020 ლარი შესაძლებლობა და 10 დღე არის ბატონ გიორგი? დიახ, 10 დღე არის, ადრესში აუცილებლად შევაგროვებთ, დარწმუნებული ვარ, გუშინდელი განწყობიდან გამომდინარე მithumetes ამ თანხას და ჩვენი მოთხოვნა იქნება შუამდგომლობა, რომ ეს ხე დარჩეს იქ, სადაც არის. ასე გარეთანაც რა თქმა უნდა ამ ხეს არ ვაპირებთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და პრინციპული იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ ასევე საქართველოს არის გარკვეული კონვენციების წევრი, ამ დოკუმენტებსაც ჩვენ წარმოვადგენთ, რის გამოც არ შეიძლება ხდებოდეს მართლაც გარემოს განადგურება ამ დონეზე, რაც ხდება დღეს აჭარაში თუ სხვა რეგიონებში ამ ხეების გადარგვასთან დაკავშირებით. მე ესეთი რამ მაინტერესებს, რომ თუ მაგალითად ერთ და მეორე შემთხვევაში, რაც ეხება 16 ჰექტარ მიწას და რაც ეხება ამ ევკალიპტის ხეს 27 მეტრიანს, თუ ვერ მოხერხდა წარმოვიდგინოთ, რომ აი ამ თანხის შეგროვება ფანდრაიზინგი პირდაპირ გეუბნებით საჯაროდ გააშავებენ ამ შემთხვევაში გიორგის ვაშაძეს და თამთას, იმიტომ რომ თქვენ ერთის მხრივ დაკარგავთ. ევკალიპტის შემთხვევაში გარანტიას გაძლევთ, რომ 10 დღეში ჩვენ ამ თანხას შევაგროვებთ და გადავიხდით. 100%-იან გარანტიას გაძლევთ, გუშინ რაც თანხა ჩაირიცხა, აქედან გამომდინარე გეუბნებით, რომ ეს თანხა შეგროვდება და გადავიხდით. რაც შეეხება RMG Gold-ის შემთხვევას, RMG Gold-თან შემთხვევაში ჩვენ გაცილებით უფრო ფართო სტრატეგიული საკითხები გვაქვს გადასაწყვეტი. პირველი რომ მიწის ნაკვეთი, რომელიც ჩვენ აუქციონზე გავიმარჯვებთ და პირდაპირ გეუბნებით, რომ რა თქმა უნდა ამ მიწის ნაკვეთზე გარკვეული პირდაპირ ესეთი რაღაცა ინტერესი არ გვაქვს, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ მოვიპოვოთ სპეციალური სამართლებრივი სტატუსი ამ პროცესში. RMG Gold-ის მთავარი პრობლემა არის, რომ ის ანადგურებს გარემოს, 91%-ზე არის ასული ტყუის შემცველობა მიწაში, დაბინძურებული არის მდინარეები, დაბინძურებული არის ჰაერი. ეს ყველაზე მთავარია სოფლის მეურნეობის პროდუქტი, რომელიც ამ რეგიონში წარმოებს, რომელსაც ჩვენ თბილისში თუ სხვა რაიონებში რითაც ვიკვებებით, კატასტროფულ გვარზე არის ასევე ტყუის შემცველობა და სხვადასხვა მავნენიერი ბატონ გიორგი, გავიგე. მესმის აქედან გამომდინარე, ხო, ერთწუთი დავამთავრებ ეხლა გეტყვით დაკავშირებითაც, ნუ ნერვიულობ ყველაფერს გეტყვით. აქედან ხო, აუცილებლად თუ არ დავამთავრე, ახლა მართლა იმას კი არა ვართ ეხლა ჩვენ რაღაცა მიწა გამოვისყიდოთ, ეს კი არა ჩვენ თავარი ამ არის რომ ის პოლიტიკური კორუფცია, რომელიც ქვეყანაში არის RMG Gold-ის გარშემო, ეს გამოვავლინოთ თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ RMG Gold-ის ის ტერიტორიაც, რომელიც ჩვენ აუქციონში შევიძინეთ, უკვე გამოყენებაში აქვს, ფართხაფურთხით ეხლა ამ რაღაცა სხვადასხვა ტექნიკას, რომელიც განთავსებული აქვს ამ ტერიტორიაზე, ეხლა უნდა სწრაფად გადაიტანოთ სხვა ტერიტორიაზე, ამას ინფორმაცია გვაქვს. ყოველ მეორე მესამე დღეს ჩვენ თქვენი ეთერით ვიტყვით, რომ დრონის მეშვეობით ვიღებთ ამ ტერიტორიაზე და ძალიან კარგად ვაპარაკებით, დასამუშავები მიდის, არეგონოს ინვესტორ ყურადღების მიღება გვაქვს მიტოვებული. გარდა ამ ტერიტორიაზე RMG Gold ძალიან ბევრი სხვა ტერიტორიები აქვს მითვისებული ამ ასე ვთქვათ უბანში. ჩვენ უკვე მომავალ კვირაში მე უკვე ეკონომიკის სამინისტროს მიმართ ოფიციალური წერილით, სადაც
მოვითხოვეთ დეტალური წითელი ხაზები იმ ტერიტორიის, რომელიც აუქციონზე იყო გამოტანილი, მომიჯნავე ტერიტორიები, რომლებიც ეკუთვნის სხვა, ამ შემთხვევაში RMG Gold-ს, თქვა, სალიცენზიო ტერიტორიაში რა ტერიტორიები შედის, ამის დეტალურ აზროვნებს გავაკეთებთ, რითაც დავადასტურებთ და დავადგენთ იმას, რომ RMG Gold-ს უკვე სამართლებრივად გამყარებული არგუმენტი გექნება, იმიტომ რომ ამ სტატუსიდან გამომდინარე ტერიტორიის შესვლის შესაძლებლობა მოგვეცა, რომ RMG Gold-ს უბრალოდ მითვისებული აქვს ტერიტორიები, ამ აბსოლუტურად უკანონო ქმედებებს აქვს მათი მხრიდან ადგილი. მე ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ 1,400 მილიონამდეა ის თანხა, რომლის ღირებულების მადნეული აქვს გატანილი 2014 წლის შემდეგ, საყდრისის აფეთქების შემდეგ RMG Gold-ს. და ამის სანაცვლოდ ჩვენ მივიღეთ, რომ 12%-დან 91% არის ნიადაგის დაბინძურების შემცველობა. თანხის გადახდასაც შეეხება 5 მილიონი ჩვენ არა გვაქვს ერთდროულად გადასახდელი, ეს არის თვეში 400,000 გადასახდელი, მაგრამ 45 დღის არადაში ჩვენ განცხადება შევიტანოთ, რომ გზადოთ ხელშეკრულება გავაფორმოთ. ერთი თემა პირველი რასაც სამართლებრივი საკითხი არ მაინტერესებს, ჩვენი გადაცემის თემა და ნაკლოა თუ არა ნივთი. ტელეპიროდის ამ ეთერებში საკმაოდ ბევრჯერ გისაუბრიათ ამ თემაზე. ჩემი მოკლე კითხვა კიდევ ძველს უბრუნდები. მას შემდეგ რა თქვენ ამ თანხას არ გადაიხდით? მე ესეთი დასკვნა გავაკეთე, იმიტომ რომ 5 მილიონი ლარის მობილიზება არის საკმაოდ რთული და თქვენ ხართ უფრო პოზიტიურად განწყობილი ევკალიპტის ხესთან მიმართებაში. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ უბრალოდ კარგავთ თანხას და თქვენ 45 დღის განმავლობაში უბრალოდ ეს არის პროცესი, დიდი პროცესის ერთ-ერთი ნაწილი და რაღაცა არ ვიცი, ამითი არ ნიშნავს. აბა რას ნიშნავს გისმენთ? ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დავადასტურებთ, რომ სახელმწიფომ გამოიტანა აუქციონზე მითობრივად ნაკლის ქონება, აქედან გამომდინარე სახელმწიფო მათ შორის დასტურდება მითობრივად ნაკლი რო არის. ყიდველმა ვინც შეიძინა არ გადაიხადა თანხა. არა, ერთი წუთი რა, მითობრივად ნაკლი რას ნიშნავს ქონება და უფლებრივად ნაკლი. ფაქტობრივად ეს ტერიტორია მითვისებული აქვს კომპანიას, აქედან გამომდინარე ჩვენ რა ტერიტორიად შევიძინეთ, უნდა იყოს სააღი, ყოველგვარი მითვისების გარეშე, უნდა იყოს დაუმუშავებელი ტერიტორიები, ეს არის გამოცხადებული. ხო, ჩვენ ამას დავადგინეთ, ეს არის დანაშაული. ეს არის დანაშაული, ეს ნიშნავს, რომ ეკონომიკის სამინისტრომ წინასწარ იცოდა აუქციონის გამოცხადებამდე, რომ ამ ქონებას უკვე ქონდა პრობლემა, ამ ქონებას ფაქტობრივად ფლობდა RMG Gold-ი. ამას ვერ ითქვის, რომ არ იცოდა. იქიდან გამომდინარე, ეკონომიკის სამინისტროს თქვენ რო შევხვდით ადგილზე, როცა იყავით RMG Gold-ში ჩასული, RMG Gold-ის ტერიტორიაზე როცა იყავით ჩასულები და რო შევხვდით ეკონომიკის სამინისტრომ იქ ხელახალი რაღაცა აზომვები რო გააკეთა, სპეციალური მოწყობილობები და რო დასვა რაღაცა გარკვეული წერტილები, დაადასტურდა მაშინ რომ არა, ჩვენ მაშინაც ვთქვით ეკონომიკის სამინისტროს, რომ რა თქმა უნდა ეხა რაღაცა RMG Gold-ისა და ეკონომიკის სამინისტრო არის ერთი მხარე, ჩვენ ამზომლებლებს შევყვანთ ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად, როგორც კი ამის უკვე შესაბამისი დრო იქნება და მათი თანდასწრებით ავზომავთ ამ ტერიტორიებს. ჯერჯერობით ვაკეთებთ რუკებზე სამუშაოებს, რომელსაც აჭირდება ადგილზე ჩასვლა, იმისთვის რომ ჯგუფი მოიჩამა ადგილზე აზომოს ეს ყველაფერი, მაგრამ თავარი საკითხი რა არის? აუქციონზე ეკონომიკის სამინისტრომ გამოიტანა ქონება, რომელიც უკვე მითობრივად და უფლებრივად ნაკლის ქონია. აქედან გამომდინარე, ჩვენ ეს არის რეალურად პროცესი ხალხი სახელმწიფოს წინააღმდეგ, ხელისუფლების წინააღმდეგ, ეს არის პროცესი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამას მივხვდებით, უფრო მეც გეტყვით. ჩვენ გამოვითხოვეთ უკვე ინფორმაცია ჰოლანდიიდან, სადაც რეგისტრირებული RMG Gold-ი, ბრიტანეთთან გვაქვს კავშირი, სადაც რეგისტრირებულია მათი ერთ-ერთი პარტნიორი ორგანიზაცია. და ეს პროცესი ესე მარტივად არ წავა. 45 დღეში თანხა არ გადავიხადეთ და კარგად ვიყავით და გავალთ ამ პროცესთან, ესე ვერ იქნება. იმიტომ რომ ჯერ თანხად რაში ვიხდით, ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ეს დანაშაულებრივი გარიგება გამოგვევლინა. თქვენ არ იცოდით რას ყიდულობდით თუ აღმოჩნდა ბატონ გიორგი რომ ნაკლული იყო ის რაც ბოლოს შეიძინა. თქვენ ხო იცოდით რასაც ყიდულობდით თუ მე აღმოჩნდა? არ ვიცოდი, არა, უკეთრად არ ვიცოდი, იმიტომ რომ მე ჩვენ რაც შევიძინეთ, ამის შესახებ სხვა ინფორმაცია არის გვერდზე, სხვა ინფორმაცია ფაქტობრივად, სულაც ამაშია საქმე. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ RMG Gold-ი რომელმაც საფრთხე აფეთქა და 1,400 მილიონი შეგვიითვისა, ხალხს ხოცავს პირდაპირ გეუბნებით ჯანმრთელობის მდგომარეობით და ყოველ მეორე ადამიანს სიმსივნე აქვს უკვე დვანისის რაიონში მათი საქმეებიდან მოქმედებიდან გამომდინარე მოუწევს მათ შორის ფინანსური პასუხისმგებლობის თავის თავზეალება. არა ის უკანონობა, რომ ყოველწლიურად მოუვაფებენ გარკვეული თანხების გადახდას ეკონომიკის სამინისტროში. პირდაპირ გესმით, რომ ბატონი კუნცი
ხურციშვილი ეკონომიკის მინისტრი პირადად არის ჩართული ამ ყველაფერში. პირადად იღებს წილებს RNG Gold-ისგან ასევე. და ყველაფერზე ხელს უწყობს და ეხლა ელეთ-მელეთი აქვს დამართული ძალიან კარგად იცია, რომ პანდორას ხუთი გაიხსნა. ეხლა და ყველა ის შავი საქმიანობა, რაც ბოლო წლების მანძილზე აქვს, მას გაკეთებული ეს გამოვლინდება. რაც შეეხება სხვა შორის თქვენ ეთერში იყო რომ ბიზნესის ხელი შეშლა, რომელი ბიზნესის ხელი შეშლა? ხულეფას აქვს ადგილი საქართველოს ეკონომიკის პირდაპირ გეუბნებით. რომელი ბიზნესის ხელი შეშლა? პირდაპირ უფრო მეც გეტყვით. ლიცენზია რომ დატოვოს RNG Gold-მა დღესვე დარწმუნებული ვარ რომ გაცილებით უფრო ევროპული დასავლური კომპანიები შემოვლენ, რომლებიც თანამედროვე სტანდარტები დაამუშავებენ კიდევაც მეც შეიტანენ ბიუჯეტში და ეს აღლითური რუსული სტანდარტის სქემები აღარ იქნება ელემენტარულად საქართველოში. მადლობა ბატონ გიორგი, მე ვისარგებლებ იმით, რომ თქვენ საქართველოში ხართ და სტუდიაში გავაგრძელოთ ამ თემაზე კიდევ საუბარი. დიდი სიამოვნებით ნებისმიერ დროს. მადლობთ რომ უყურებთ ჩვენ გადაცემას და მომავალში დარწმუნებული იყავით თქვენ კოლეგები, პოლიტიკოსები, რომ სწორედ ბიზნესთან დაკავშირებით საღი და სამართლიანი ბიზნესის პოზიციაც ყოველთვის იქნება აქ. მადლობა გიორგი ვაშაძე. 100% საღი და სამართლიანი ბიზნესის დაცვა არის ჩვენი მთავარი. მადლობა ამისთვის. გიორგი ვაშაძე, პარტია ახალი საქართველოს ლიდერი. ჩვენ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს, ხადია ჩვენს მომავალ ეთერებში. ქართულმა ფილმმა ღვინის ნულოვანი მერიდიანი, Prime Meridian of Wine, ნანა ჯორჯაძეა, მისი რეჟისორი, ჰოლივუდის დამოუკიდებელ დოკუმენტური ფილმების საერთაშორისო ფესტივალზე. 6 ნომინაციაში გაიმარჯვა, დამიგვიანდა ამ სასიხარულო ამბავის თქვენთვის გადმოცემა. ქართული ღვინის მრავალსაუკუნოვანი ისტორიისა და მისი ტრადიციების შესახებ და ღვინის როგორც კულტურული ფასეულობების როლზე მსოფლიოში. ფილმის დაჯილდოება ჰოლივუდში გაიმართა, ღვინის ნულოვანი მერიდიანი გამარჯვებული გახდა ნომინაციებში საუკეთესო უცხოური ფილმი, საუკეთესო პროდიუსერი, რომელიც გახდა ჩალახეცურიანი, საუკეთესო სცენარის ავტორი თამარ ბართაია, საუკეთესო რეჟისორი ნანა ჯორჯაძე, საუკეთესო დამდგმელი ოპერატორი მიხეილ კვირიკაძე და როლის საუკეთესო შემსრულებელი რევაზ ხეცურიანი. ეხლა მთლად კიდევ უფრო კარგი რამ განტვირთვისთვის წარმოიდგინეთ ბრძანდებით რესტორანში და ატარებთ შესაბამის დროს და იქვე არც მეტი არც ნაკლები მსოფლიოს გამორჩეული ტენორი ჩდება და რა შვება. ხა არა ამ შემთხვევაში არასრულებს იგი საოპერო არიას და არც ადგილობრივი რესტორნის გამორჩეულ კერჩეებს წევა. იგი უბრალოდ ჯდება ფორტეპიანოსთან და ახალგაზრდა შემსრულებელს უთმობს ასპარეზს. დიახ, ეს პლასიდო დომინგოა. ალბათონებო და ბატონებო, რომელსაც ერთი ჩვეულებრივი ევროპული ფორმალიური და პირადად ჩემთვის შესაძლოა თქვენთვისაც სრულიად უჩვეულო ამპლუა მოირგო ფორტეპიანოსთან. ჩვენ დარეიდერებული რესტორნები ჯერჯერობით პლასიდო დომინგოს ვერ ქაჩავენ ასეთ რეჟიმში, მაგრამ ამას წინათ ქართველმა რაგბისტებმა კარგ გვარიანად მოილხინეს მუხამბაში. ეს სიამოვნებაა ჩვენი რაგბისტების მესამე ტაიმის სქერა და დილიდან იმედი მაქვს თან ფეხბურთით გახარებულებმა და იმედმოცემულებმა იმედია ეს ვიდეოც შესაბამისად კარგ ხასიათზე გადავენებთ. ვერც ამ სიმღერაში და მით უმეტეს ვერც რაგბის თამაშში ჩვენ ვერ ავყვებით ეროვნული ნაკრების წევრებს, ისევ საქმიან ამბებს მივხედავთ 2018 წლის თებერვალში წინა თვესთან შედარებით საქართველოს კომერციულ ბანკებში განთავსებული დეპოზიტები არის 18 მილიონი ლარით შემცირებული, ლარში გამოსახული დეპოზიტების შემცირება ლარის გამყარებამ განაპირობა, უცხოურ ვალუტაში განთავსებული დეპოზიტები 172 მილიონი ლარით შემცირდა. ხოლო ლარში განთავსებული დეპოზიტები 153 მილიონით გაიზარდა. მე ანას მივესალმები, ანა კარგახანია აქციის და უცხოს ეთერს.
და მაგ შესაძლებლობა რომ ინფორმაციები შეოსო საქმიანობის და გისვა. დილამშვიდობის გიორგი, მე სამბებ მაყურებელს გავაგრძელებ თემას, რომელზეც ახლა საუბრობთ. თებერვლის ბოლოს დეპოზიტების დოლარიზაციის კოეფიციენტმა 63.8% შეადგინა. იანვრის ბოლოს კი დოლარიზაცია 64.6% იყო. ერთი წლის წინ 71%-ს უტოლდებოდა. ჯამში უცხოურ ვალუტაში 11 მილიარდი ლარის, ხოლო ლარში 7.4 მილიარდი ლარის დეპოზიტია განხორციელებული. 2017 წლის თებერვალთან შედარებით 2017 წლის თებერვალში ლარში განთავსებული დეპოზიტები ჯამში 2 მილიარდ 300 მილიონი ლარით არის გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში დეპოზიტები 376 მილიონი დოლარით. საბანკო სექტორის ჩივილები დიდად არაწუხებს, თუმცა საქართველოში, თუმცა ჩვენს მეზობელ ქვეყანასთან გასაჯიბრებლად საკმარისი მხოლოდ ეს არ არის. აზერბაიჯანის დედაქალაქი ბაქო გლობალური ფინანსური ცენტრების ინდექსი 2018 სიაში შეიყვანეს, რომელიც გავლენიანმა ანალიტიკურმა ცენტრმა ZTN-მა შეადგინა. ამ ინდექსში ბაქო პირველად არის წარმოდგენილი. კასპიისპირა ქვეყნების დედაქალაქის რეიტინგი 511 შეადგენს, პირველ ადგილზე 794 რეიტინგით არის გულით რეიტინგში არის ლონდონი, მეორე ადგილს იკავებს ნიუ-იორკი, შემდეგ მოდის ჰონკონგი, მეოთხე ადგილზე გახლავთ სინგაპური და ხუთეულს კი ტოკიო კრავს. ინდექსი 103 ფაქტორის გათვალისწინებით არის შედგენილი, რომლის შედგენაშიც მონაწილეობას მსოფლიო ბანკი, კაირო ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაცია და The Economist Intelligence Unit-ის მიერ არის წარმოდგენილი. The Economist Intelligence Unit-ის რეიტინგებს მომდევნო ეთერებში ანუ გაჯოხაძე და მარიამ ადამია კიდევ მიუბრუნდებიან. ამასობაში კი Facebook-ის სკანდალთან დაკავშირებით მორიგის სიახლეები მაქვს მომზადებული. აღმოჩნდა, რომ თუ თქვენ წლებია გაქვთ Android-ის ტელეფონი და Facebook-ის აპლიკაციას იყენებთ, ეს უკანასკნელი მთელი ამ ხნის განმავლობაში თქვენი ყველა სატელეფონო ზარის და მესეჯის შესახებ ინფორმაციას ინახავდა. თუმცა ეს ინფორმაცია არც ისეთი საგანგაშოა, როგორც უბრალოდ ჟღერს. პროგრამისტებმა აღმოაჩინეს, რომ Facebook-ი მისი სატელეფონო ზარების ინფორმაციასა და მესეჯების მეტადატას ინახავდა. ეს მას შემდეგ აღმოჩნდა, რაც აპლიკაციიდან საკუთარი ანგარიშის ასლი zip ფაილში ჩამოიტვირთა. ვარაუდი პროგრამისტების მალევე დადასტურდა, თუმცა აქ დამნაშავედ მხოლოდ Facebook-ი არ არის, მეტიც სწორედ ყველაზე ნაკლები დამნაშავია. საქმე მარტივად და როდესაც Facebook-ის აპლიკაციას თქვენ კონტრაქტებზე წტომის უფლებას მისცემთ, ეს ნიშნავს, რომ წტომა ზარებსა და მესეჯებზეც ექნება. მას შემდეგ, რაც Google-მა Android API განაახლა მეოთხე ვერსიით, ეს პრობლემა მოგვარებულია და ახლა Facebook-ის აპლიკაცია ვეღარ ინახავს შესაბამისად მომხმარებლის მონაცემებს. სხვათა შორის ეს პრობლემა iOS-ის მომხმარებლებს არ შეხებიათ. ამ აღმოჩენასთან დაკავშირებით გაჩენილ კითხვებს კი Facebook-მაც გასცა პასუხი. მათი განცხადებით, ზარების და მესეჯების ინფორმაციის შენახვის შესაძლებლობა არჩევითია და ამის შესახებ თითოეულ მომხმარებელს აქვს თანხმობა მიცემული. ასევე Facebook-ის განცხადებითვე თუ კი გამურთავთ ამ ფუნქციას, აქამდე შენახული მონაცემები საერთოდაც წაიშლება. ზუკერბერგს კი პრობლემები არ ელევა, აქციების გაიაფების და დაკარგული მილიონების ფონზე Facebook-ის დამფუძნებელს ბოდიშის მოხდა მოუწია. ზუკერბერგმა Cambridge Analytica-ს მიერ ატეხილი სკანდალის გარშემო დობის ვერ გამართლებისთვის ბოდიში მოიხადა. მანამდე კი ბოდიში 50 მილიონი მომხმარებლის პერსონალური ინფორმაციის გაჟონვა მაინც თავისი ქმნა. კაპიტალიზაცია კომპანიის ორ კვირაში 16%-ზე მეტი, 451 მილიარდამდე შემცირდა. ბევრმა მომხმარებელმა თავისი ანგარიში დემონსტრაციულად გაუქმნა, მათ შორის ილონ მასკმაც, რომელმაც Tesla-ს და SpaceX-ის Facebook გვერდები წაშალა. მიმდინარე წელს ეს ვარდნა Facebook-ისთვის მესამეა. იანვარში ჯერ რეკლამების რაოდენობა შემცირდა, შემდეგ კრიპტოვალუტების რეკლამა საერთოდ აიგზალა. Facebook-ის აქციების ფასი ორივე შემთხვევაში შემცირდა, თუმცა ორივე შემთხვევაში კლება გაცილებით უფრო მცირე მასშტაბის იყო და ეს გაცილებით უფრო მცირე და ამ ყველაფერმა გაცილებით უფრო მცირე ხანს გასტანა. კრიპტოვალუტების რეკლამის აკრძალვის ნაწილში Facebook-ს მხარი Twitter-მა მალევე აუბა. ამერიკულმა ინტერნეტ კომპანიამ გაავრცელა განცხადება, რომლის თანახმადაც უკვე გუშინდლიდან მის ქსელში კრიპტოვალუტების რეკლამა იკრძალება. აკრძალვა შეეხება ტოკენების პირველადი საჯარო განთავსების და ვირტუალური ვალუტების გაყიდვების რეკლამასაც. შესაბამისად, Twitter-იც აღარ იქნება ეს პლატფორმა, სადაც შესაძლებელი იქნება, რომ შესაბამისი სარეკლამო ედები განთავსდეს. ისიც უნდა ვთქვათ, რომ რეალურად მხოლოდ
Facebook-ის მომხმარებლები არ არიან პირადი მონაცემების გამჟღავნების საფრთხის წინაშე. Smartphone-ში გადმოწერილი აპლიკაციების უმეტესობა მომხმარებელს პირად მონაცემებზე ცდომის ნებართვას სთხოვს. ხშირად ვრცელი ანოტაციის კითხვა გვეზარება და ერთი მონიშნვით უფლებასაც დაუფიქრებლად გავცემთ. აღმოჩნდა, რომ ზოგიერთი აპლიკაციის გადმოწერისას GPS კოორდინატებზე წვდომა გაიცემოდა და საიდუმლო ინფორმაციის გამცემები სამხედროები გახდნენ. 2018 წლის იანვრის ბოლოს შეერთებულ შტატებში სან-ფრანცისკოში 2008 წელს დაფუძნებულმა ერთ-ერთ ფიტნეს აპლიკაციამ Strava თავის მომხმარებლებს GPS კოორდინატების და გადაადგილების მარშრუტების გამოყენებით მსოფლიოს სარბენი რუკა წარმოგვიდგინა. მე არასხვებს, რუკაზე დატანილია ამ აპის ყველა მომხმარებლის მიერ გარბენილი ყოველი მეტრი ჯამში დაახლოებით მილიარდზე მეტი აქტივობა. აღმოჩნდა, რომ ფერადი ნახაზები მსოფლიოს გარშემო დიდი მილიტარიზებული სახელმწიფოების თავდაცვის სამინისტროებისთვის სერიოზული პანიკის საფუძველი იყო. აპლიკაციებს სამხედროები საკუთარი ფიტნეს მიღწევების კონტროლისთვის იყენებდნენ და შედეგად საიდუმლო ბაზების გარშემო სირბილის დროს გამოყენებულმა აპლიკაციამ ამ რუკაზე ზუსტი ობიექტების ზუსტი კოორდინატებიც დაიტანა. ის უნდა აღნიშნოთ, რომ big data-ს ერაში მსგავსი პრობლემის თავიდან არიდება, როგორც არ უნდა ვეცადოთ, ცოტა რთული იქნება, მაგრამ ფაქტია, რომ სამხედრო სამსახურები კი არა, უბრალოდ მესენჯერების ჩვეულებრივი მომხმარებლებიც ხშირად არჩევანის წინაშე არიან პერსონალურ მონაცემებთან დაკავშირებით, როგორ დაიცვან თავი მათი გავრცელებისაგან და ხშირად იყენებენ ალტერნატიულ პროგრამებს, მათ შორის იმისათვის, რომ უბრალო კომუნიკაცია ჰქონდეთ მეგობრებთან ან ოჯახის წევრებთან. ეს პირდაპირ პროპორციულად დაისახება თავად კომპანიებთან. Viber-თან დაკავშირებულმა სკანდალმა მაგალითად WhatsApp-ის მომხმარებლები გაზარდა. WhatsApp-ის მუშაობის შეფერხებამ კი Telegram-ზე იქონია გავლენა და ასე შემდეგ. ფოტოშორის მართალია Telegram-ი ჯერ WhatsApp-საც და Facebook-საც მნიშვნელოვნად ჩამორჩება, მაგრამ ზრდის ტემპებს ნამდვილად არ უჩივის. ბოლო 30 დღის განმავლობაში ჯერ მარტო Telegram-ით 200 მილიონზე მეტმა ადამიანმა ისარგებლა და პირველად გადააჭარბა მან ყოველთვიურ აქტიურ მომხმარებელთა 200 მილიონიან ზღვარსაც. ეს ყველანაირი სტანდარტით ძალიან შთამბეჭდავი მაჩვენებელია. მაგალითად, თუ წარმოვიდგენთ, რომ Telegram-ი არის სახელმწიფო, ის მოსახლეობით მთელს მსოფლიოში იქნება მე-6 ქვეყანა. Telegram-ის თანადამფუძნებელი პავალ დუროვი ამბობს, რომ შექმნის დღიდან, ანუ ეს იყო 2013 წლის 13 აგვისტოდან მოყოლებული, მისი არც ერთი მომხმარებლის პერსონალური მონაცემები არ გამჟღავნებულა და ის არსებობს ყოველგვარი რეკლამის გარეშე. მხოლოდ მომხმარებელთა მიერ ერთმანეთის მოწვევის ხარჯზე იზრდება მათი რაოდენობა. ნახოთ დღევანდელი გადაცემის ანონსი და შემდეგ უკვე შევეცადოთ ეთერის გაგრძელებასაც. 28 მარტს საქმიანად იწყებენ ირვა ჭყონია, კახაბერ ყრუაშვილი, ბექა ბაციკაძე და ზაზა აბაშიძე ალექსანდრე იაშვილს მასპინძლობენ. მარიამ ადამიანს სტუმარი, ნინა ანდრონიკაშვილი და თაკო დოლაბერიძე იქნებიან. ნინო ზამბახიძე მანანა ბოლქვაძეს გაგვაცნობს. დილა საქმიანია TV პირველზე. მერე ამ დიდუბეში ჯანდაცვის სამინისტროს მიმდებარე ტრანსპორტის ქუჩაზე მიწისქვეშა გადასასვლელი სასაშენებელი ტენდერი გააჩერა. ანაკლიასითი პარტნიორობა აკაბის სპეციალურ ეკონომიკურ ზონასთან დაიწყო და მასთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. სოფელ მანდიკორში კი უახლესი ტექნოლოგიების და ტენდენციების შესაბამისი ჩაის გადამამუშავებელი საწარმო აშენდება. ეს არ არის ყველაფერი, დანარჩენს ბიზნესის და ეკონომიკის ახალ ამბებს ანამ მოგხსენებთ. სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში, საინტერესო ამბები გელოდებათ ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში. სტატისტიკის სამსახურის საბჭოს წევრობაზე კონკურსი გამოცხადდა. აქამდე სტატისტიკის სამსახურის აღმასრულებელი დირექტორი მერი დაუშვილი იყო, რომელსაც უფლებამოსილების ვადა 15 თებერვალს ამოეწურა და თანამდებობაზე 4 წლიანი ყოფნის შემდეგ უკვე აღარ იკავებს. ამასთან მერი დაუშვილი საქმეთის საბჭოს თავმჯდომარეც იყო. საბჭოს თავმჯდომარე ამავდროულად მისი აღმასრულებელი დირექტორის პოსტსაც იკავებს.
თბილისის მერია დიდუბეში ჯანდაცვის სამინისტროს მიმდებარე ტრანსპორტის ქუჩაზე მიწისქვეშა გადასასვლელის გაკეთებას ფიქრობდა. ამ მიზნით ტენდერიც გამოაცხადეს, თუმცა იქამდე სანამ წინადების მიღება დაიწყებოდა, ტენდერს შეწყვეტილი სტატუსი მიენიჭა. მერიის ცნობით პიკის საათებში ამ ტერიტორიაზე ქვეითად მოსიარულეთა დიდი ნაკადი გადაადგილდება. საათში 2500-3000 ქვეითი მაგალითად. სატრანსპორტო და ქვეითთა ნაკადების გასამიჯნად კი დედაქალაქის მთავრობამ 13 მეტრის სიგრძის და 4,5 მეტრის სიგანის მიწისქვეშა გადასასვლელის მოწყობა გადაწყვიტა, თუმცა ტენდერი მოულოდნელად შეწყდა. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატასთან არსებულმა საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრმა კი ბიზნეს სექტორს უცხოელ ბიზნეს პარტნიორებთან ურთიერთობისას არბიტრაჟის კუთხით გასათვალისწინებელი პრაქტიკა გააცნო. ღონისძიება სავაჭრო სამრეწველო პალატის წევრი კომპანიები და პალატის საბჭოს წევრი 36 უმსხვილესი ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენელი ესწრებოდა. ამ სექტორის წარმომადგენლებს შესაძლებლობა ჰქონდათ არბიტრაჟის ინსტიტუტთან და საარბიტრაჟო პრაქტიკასთან დაკავშირებულ ნებისმიერ თემაზე კითხვები დაესვათ და პრობლემური საკითხის შემთხვევაში გამოსავლის გზებზე ემსჯელათ. ბიზნეს სიახლეებს ბევრი საინტერესო ამბავი აქვს მაყურებლისთვის მომზადებული. დარწმუნებული ვარ, რეკლამის შემდეგ ისევ აქტიურად გააგრძელებენ საქმიანი დილის მაყურებლები თვალის დევნებას და სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებთ. უმეტესად ჩვენი რეპორტიორები შემოგვიერთებიან სულ მალე. ერთი წლის განმავლობაში საქართველოდან ევროკავშირის ქვეყნებში 192,453 მოქალაქე მიმოგზაურა. უვიზო მიმოსვლის პირობებში წასული მოქალაქეებიდან 1001 ადამიანს ეთქვა უარი საზღვრის გადაკვეთაზე, ანუ არ შეუშვეს. რაც შეეხება იმას, რამდენმა ადამიანმა დაარღვია ევროკავშირში ყოფნის ვადები, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ნინო ჯავახაძის ინფორმაციით, ეს მონაცემი გარკვეული მიზეზების გამო შინაგან საქმეთა სამინისტროს ჯერ არ აქვს. მისივე განმარტებით მიმდინარეობს მუშაობა, რომლის მიხედვითაც შემოდგომისთვის უნდა შემცირდეს მოქალაქეების მიერ ევროკავშირის წევრი ქვეყნებისათვის თავშესაფრის მოთხოვნის მაჩვენებლები. ამ ქვეყნების გარდა საქართველოს უვიზო მიმოსვლა კიდევ რამდენიმე ქვეყანასთან აქვს. თათია ჩაფიჩაძე გამოგზაურებს, უბრალოდ გაგვაცნობს იმ ქვეყნების ჩამონათვალს, რაც მოგზაურობა ვიზის გარეშე შეგვიძლია. თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, საქართველოს მოქალაქეებს უვიზოდ გადაადგილების საშუალება ჯამურად 108 ქვეყანაში აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართული პასპორტი სიძლიერად მსოფლიოში 53 ადგილზეა. მოდი თვალი გადაავლოთ იმ ქვეყნების ჩამონათვალსაც, სადაც საქართველოს მოქალაქეებს უვიზო რეჟიმით სარგებლობა შეუძლიათ, სადაც არ შეუძლიათ, ქვეყნებს, სადაც ვიზა ჩასვლისას არის საჭირო და იმ ქვეყნებს, სადაც ელექტრონული ვიზა მოქმედებს. დავიწყოთ ქვეყნებით, სადაც ვიზის წარმოდგენა გვჭირდება. როგორც რუკაზეც ხედავთ, ასეთი ქვეყნების ჩამონათვალი საკმაოდ დიდია, მე მხოლოდ მათ ნაწილს ჩამოვთვლი და გეტყვით, რომ მათ შორის არის ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, მექსიკა, ვენესუელა, ასევე ვიზის წარმოდგენა გვჭირდება რუსეთის ფედერაციაში მოგზაურობისას, ჩინეთში, ავსტრალიაში, ახალ ზელანდიასა და ლიბიაში. ეს როგორც უკვე გითხარით, მხოლოდ მცირე ჩამონათვალია. როგორც ანაშენ უკვე აღნიშნე, უკვე 1 წელია საქართველოს მოქალაქეებს უვიზოდ მოგზაურობა შეუძლიათ შენგენის ზონის ტერიტორიაზე, რომელიც მოიცავს ევროკავშირის 22 წევრ ქვეყანას, ევროკავშირის 4 არაწევრს და შენგენის 4 კანდიდატ ქვეყანას. კიდევ ერთხელ რომ ჩამოვთვალოთ, ეს გახლავთ ევროკავშირის წევრი შენგენის სივრცის ქვეყნები: ავსტრია, ბელგია, გერმანია, დანია, ესპანეთი, ესტონეთი, იტალია, ლატვია, ლიტვა, ლუქსემბურგი, მალტა, ნიდერლანდები, პოლონეთი, პორტუგალია, საბერძნეთი, საფრანგეთი, სლოვენია, სლოვაკეთი, უნგრეთი, ფინეთი, შვედეთი, ჩეხეთი. ევროკავშირის არაწევრი შენგენის სივრცის ქვეყნებია: ისლანდია, ლიხტენშტაინი, ნორვეგია და შვეიცარია. ევროკავშირის წევრი შენგენის კანდიდატი ქვეყნები, ანუ სადაც შეგვიძლია უვიზოთ, მათ შორის არის ბულგარეთი, კვიპროსი, რუმინეთი და ხორვატია. შენ ახსენე კიდეც თავში და ცალკე ჩამონათვალი შეგვიძლია ალბათ მიუძღვნათ იმ ქვეყნებს, სადაც ვიზის აღება ადგილზე ჩასვლისას ხდება. ბევრს ალბათ ძალიან ნაცნობი ქვეყანაც გაახსენდება, განსაკუთრებით საზაფხულო დასვენების მოყვარულებს, რომელია ეს ქვეყნები, სადაც ვიზას ჩასვლისას ვიღებთ, ან ელექტრონული ვიზის აღება ადგილზე შეგვიძლია. ასეთი ქვეყნების ჩამონათვალი სულ რამდენიმეა, ქვეყნებს შორის არის, როგორც უკვე აღნიშნე და ალბათ მაყურებელიც მიხვდა, ეს არის ეგვიპტე, იორდანია და მადაგასკარი მათ შორის. რაც შეეხება იმ ქვეყნების ჩამონათვალს, სადაც ელექტრონული ვიზა მოქმედებს, სულ რამდენიმეა ასეთიც, ეს გახლავთ ინდოეთი, შრი-ლანკა, კენია, ზიმბაბვე და გაბონი. ასევე მინდა პასპორტ ინდექსზე მოგაწოდოთ ინფორმაცია, ეს ინდექსი ქვეყნებს მათი პასპორტების ღირებულებით აფასებს და გვაწვდის მონაცემებს იმის შესახებ, თუ რამდენ ქვეყანაში შეუძლია
შეუძლიათ მოქალაქეებს უვიზოდ და გამარტივებული წესით შესვლა. სწორედ ამ ინდექსის მონაცემებით ირკვევა, რომ ყველაზე მეტ 163 ქვეყანაში უვიზოდ შესვლა სინგაპურისა და სამხრეთ კორეის მოქალაქეებს შეუძლიათ. ჩამონათვალში მესამე მეოთხე ადგილს 162 ქვეყანაში უვიზოდ მოგზაურობის შესაძლებლობით გერმანია და იაპონია იკავებს, მეხუთე ადგილზე კი გახლავთ დანია. რაც შეეხება ბოლო ხუთეულს, ამ ქვეყნების ჩამონათვალშია სომალი, სირია, პაკისტანი, ერაყი და ავღანეთი. ამ ქვეყნების მოქალაქეებს უვიზოდ გადაადგილების საშუალება სომალის შემთხვევაში 34, ავღანეთის შემთხვევაში კი მხოლოდ 26 ქვეყანაში აქვთ. მადლობა თათიას. ჩვენ მთელი დანარჩენი მსოფლიოდან მოგზაურობის არჩევანს სანამ გავაკეთებთ, რომელ ქვეყანაში და რა პირობებით ვიმოგზავროთ, დედაქალაქს უბრუნდებით და თანაც თბილისს, სადაც ჯერ კიდევ არ გვაქვს გენერალური გეგმა და ამასთან დაკავშირებით გუშინ მორიგი განხილვა შედგა. თბილისის მერის ორგანიზებით გენერალური გეგმის ავტორები, მერის მენეჯმენტი, მისი მოადგილეები, თავად მერი, შესაბამისი დეპარტამენტის ხელმძღვანელები, თბილისის საკრებულოს წევრები, დეპუტატები, ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები სრული შემადგენლობით გუშინ სასტუმრო ბილტმორში შეიკრიბნენ. ყველა ველოდით პასუხს, რაც იტყოდა დედაქალაქის მთავრობა. მიიღებდა თუ არა 3 წლიანი მუშაობის შემდეგ გენერალურ გეგმაზე რაიმე კონკრეტულ გადაწყვეტილებას. ამას პასუხი არ გვაქვს, მაგრამ ვიცით, რომ გეგმა დაწუნებულია და თან ძალიან ბევრი პუნქტის მიხედვით. თითქმის 3 საათიანი შეხვედრისას მოვისმინეთ პრეზენტაციებიც, პრეტენზიებიც, კითხვებიც და პასუხებიც. ეს იქამდე ვიდრე შეხვედრა ხმაურში გადაიზრდებოდა. საინტერესო შეხვედრა გამოდგა ბევრი მიზეზით, რატომ და რა მიზეზებით, ან რამ გამოიწვია ჯამში დაპირისპირება ბილტმორის დარბაზში, ამას ნინი ლონგურაშვილი გვეტყვის, თავად გაგვიზიარებს ყველა იმ დეტალს, რაც ხდებოდა რეალურად იქ, თუმცა BMG-ს Facebook მაყურებლებს შეეძლოთ, რომ თავადაც თვალი ედევნებინათ პრაქტიკულად მთელი შეხვედრისათვის ლაივში. მოახერხა და ვიდრე ის უკვე საბოლოოდ შემოგვიერთდება, რათა პრეზენტაცია გაუკეთოს, ასე ვთქვათ, თავის გუშინდელ მონაგარს, თვითონ იყო ოპერატორი C ადგილზე და თვითონ იყო, ასე ვთქვათ, იმ ნებების და ემოციების შემსწრე, რაც ბილტმორში დატრიალდა პოლიტიკოსებსა და სხვა ასე თვალში დამსწრე პირებს შორის. ნინი, დილამშვიდობის, მოგესალმებით და ველით შენს პრეზენტაციას. დილამშვიდობისა, გიორგი, მე გუშინ ვიხდი, რამხელა ადრენალინი ქონია ოპერატორობაც. ძალიან სასიამოვნო პროცესია. დილამშვიდობისა მაყურებელსაც მე ახლა მოვუყვები მაყურებელს თუ რა ხდებოდა გუშინ ქრონოლოგიურად და რა გახდა დაპირისპირების მიზეზი და რატომ დარჩა რეალურად ქალაქი გენერალური გეგმის გარეშე. და შემდეგ უკვე შეგვიძლია ჩვენს კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავიდეთ, ოღონდ ჩვენ ვიჩხუბებთ გუშინდელივით, რადგან გუშინაც კითხვა-პასუხის რეჟიმს მოყვა ეს დაპირისპირებაც. მოკლედ შეხვედრის მიმდინარეობისას თბილისის მერი კახა კალაძე ხშირად ამბობდა, რომ შეხვედრა არ იყო ქორწილი და სიტყვა ერთმანეთისთვის უნდა დაეთმოთ. როგორც აღმოჩნდა, მაინც სუფთა ქართულ და ტრადიციულ ქორწილში აღმოჩნდით, შეხვედრა დაპირისპირებით გაგრძელდა, შესაბამისად დასრულდა ისე, როგორც გუშინ მთელი დღის განმავლობაში სოციალურ ქსელში ვრცელდებოდა და ვერაფერზე შეჯერდნენ, შესაბამისად გენერალური გეგმაც გვერდზე დარჩა. თქვენ არც კომპეტენცია გაქვთ, არც პროფესიონალიზმი მე. ამიტომ მივცეთ ამ ადამიანის იმის შესაძლებლობა, რომ გამოთქვან თავიანთი მოსაზრებები. არც ერთი თქვენთაგან სამწუხაროდ არ გამოცხადეთ, იმიტომ რომ კვალიფიკაცია არ აქვს. ამიტომ მე ეცარა პრეტენზია იმის, რომ დაიწყო ამხელა დაიწყო პირილი არ ჩვენია ტელევიზია. არ ჩვენია ტელევიზია. შემოდარა ლიფსი და რამე გააკეთე. ეკლუცო. შემოდარა ლიფსი. ნებისმიერი პოლიტიკოსი, რომელიც აკეთებს განცხადებას, რიტორიკულ განცხადებას ჩვენი შვილებისა და ჩვენი ფილტვების შესახებ. განცხადებებს ზოგადად ციხავიკებისა თუ საბჭოთა აზროვნების გადმონაშთების შესახებ. ძალიან ვთხოვ, აიღონ დოკუმენტი, წაიკითხონ და დაგვანახონ და გვითხრან, რა არის ამ დოკუმენტში ის მოცემულობა, რომელიც ჩვენ ქალაქს მდგრადად განავითარებს.
გუშინდელი 2 საათიანი შეხვედრა ხარვეზებზე საუბარში მიიწურა. იყო კითხვა-პასუხის რეჟიმიც, იყო თბილისის მერიის მიმართ შეურაცხმყოფელი განცხადებები, როგორც გენერალური გეგმის ავტორის ცითი ინსტიტუტის მხრიდან, მერიას აკრიტიკებდა ალიკო ელისაშვილიც და უსუსურობაში და საქმის არცოდნაში ადანაშაულებდა. და ეს ყველაფერი დაგვირგვინდა იმით, რაც მოხდა. მერის მოადგილე ილია ელოშვილი შეხვედრის მოდერატორი იყო. და სწორედ მისგან გავიგეთ, რომ ახალი გენერალური გეგმა წინააღმდეგობაში მოდის თავის კონცეფციასთან და რომ ეს ფორმა არ იყო განახლებული და შესაბამისად არ არის სამუშაოდ გამოყენებადი დოკუმენტი. ჩვენ მივაწოდეთ მათ ინფორმაცია თუ რა შენიშვნები აქვს დედაქალაქის მერიას ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. დოკუმენტი შინაარსობრივად არის ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მიღების დროს შემდეგი წლების განმავლობაში მასზე უნდა იყოს დაფუძნებული ქალაქის სწორი განვითარება. დოკუმენტში ნათლად იკითხება, რომ იმისთვის რომ საბოლოოდ ჩვენ განვაახლოთ გენგეგმა, განსახორციელებელია უამრავი კვლევა, ძალიან დიდი მასშტაბის კვლევა, რომელიც მთლიანად არის გადმოსულია მერიის პასუხისმგებლობაზე, კი ბატონო, გავიგეთ, მაგრამ შემდგომში უკვე რა ეტაპებთან განვახორციელოთ, მისი ეკონომიკური სარგებლიანობა და დასაბუთება, რისკები, ეს ყველაფერი იგნორირებულია, მხოლოდ პროექტების სიის სახით არის წარმოდგენილი. შესაბამისად, ამ მიყოლებით, ასეთი მიდგომით ჩვენ არ გვაქვს ის ინსტრუმენტი, რომელთაც უნდა მონიტორინგი გავუწიოთ და განვახორციელოთ გენგეგმა. სულ სხვა დამოკიდებულება აქვს ცითი ინსტიტუტს თბილისის მერიის მიმართ. მამუკა სალუქვაძეს თქმით, გუშინდელი შეხვედრა იყო მერიის მხრიდან მოწყობილი ცალკარში თამაში, რომლითაც ის ცდილობდა გაემართლებინა გენერალური გეგმის არ მიღების გადაწყვეტილება. ასევე ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ თბილისის მერიის არც სპეციალისტებმა და არც ხელმძღვანელობამ არ იცის, რა არის მიწათ სარგებლობის გენერალური გეგმა. ელოშვილის განცხადებები ხშირ შემთხვევაში ჩვენში სიცილს იწვევდა ხოლმე, არ ვიცი მიაქციეთ თუ არა ყურადღებას და ღიმილს, იმიტომ რომ არ შეიძლება ხო სერიოზულად შევხედოთ ჩვენ ალბათ იმ განცხადებას, როცა აქეთ გვეუბნება ჩვენ მერიის წარმომადგენელი და მერიის მაღალჩინოსანი, რომ რატომ უნდა გავაკეთოთ კვლევებიო. ეს არის რაღაცა ნონსენსი, რომელიც პირველად გავიგე, მართალი გითხრათ. ჩვენ რა თქმა უნდა იქ სადაც იყო დეფიციტი კვლევებისა მივუთითეთ, რომ კვლევებია გასაკეთებელი და დარგობრივი უამრავი კვლევაა რა თქმა უნდა გასაკეთებელი. ბუნებრივია რომ ეს ძალიან შესამჩნევი იყო, როდესაც ჩვენ მუშაობდით და როცა მერიამ ვერ მოგვაწოდა პრაქტიკულად ვერც ერთი კვლევა. როცა მერიას არ ქონდა არც ერთი მონაცემი პრაქტიკულად არაფერთან დაკავშირებით. და ესე დავიწყეთ ჩვენ მუშაობა. ჩვენი დოკუმენტის მეტი მერიას არაფერი არ გააჩნია საერთოდ. და აქ ისმის კიდე კითხვა მიიღონ თუ არა დოკუმენტი. თუ არ მიიღებენ რაც გააკეთებენ, არის ძალიან საინტერესო არის იმ ყველაფრის მერე რაც ჩვენ დღეს მოვისმინეთ. მაყურებელს შევახსენებ, გენგეგმაზე მუშაობა 2015 წელს დაიწყო და დოკუმენტის შესაქმნელად მერიამ 2.800.000 ლარი გამოყო. მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის 5 ეტაპი უკვე მიღებული და დამტკიცებულია. მე-6 საბოლოო ეტაპზე მერიამ ჯგუფი ერთი და იგივე შენიშვნის სამჯერ გაუთვალისწინებლობისთვის გასული წლის დეკემბერში 140.000 ლარით დააჯარიმა და შენიშვნების გამოსასწორებლად 45 დღიანი ვადა მისცა. შესწორებული დოკუმენტი მერიას ცითი ინსტიტუტს საქართველოს 26 თებერვალს წარუდგინა, მას შემდეგ მერია სწავლობდა დოკუმენტს საბოლოო გადაწყვეტილების მიღების ვადა კი 28 მარტს იწურებოდა. 28 მარტამდე არა, მაგრამ 27 მარტს აღმოჩნდა, რომ გენგეგმა, რომელზეც ამდენი ადამიანი მუშაობდა და ელოდა, უარყოფილია. ჯერ საბოლოო პასუხს მაინც ველოდებით, პუნქტობრივად ყოველ შემთხვევაში თითქმის ყველაფერი დაწუნებული არის გუშინდელი შეხვედრისას რაც გაირკვა, მაგრამ მთავარი კითხვა, ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელიც ასევე რჩება, შენ როგორ ფიქრობ, იქ დამსერ საზოგადოებიდან რამდენს ქონდა წაკითხული თავიდან ბოლომდე გენერალური გეგმა? მე ვფიქრობ, რომ ჩემი აზრია, რა თქმა უნდა, და ჩემი შეხედულება არის იქ ყოფნის დროს, რომ არავის არ ქონდა საერთოდ გენერალური გეგმის შესახებ, მარტო გენერალური გეგმის შესახებ არა, შინაარსი რაც იყო. თვითონ პრეზენტაცია არ ქონდათ ნანახი, ანუ რა ხდებოდა, იმდენი შეცდომა იყო თვითონ პრეზენტაციაში იმისი ვაკეში მზიურის ბაღის მაგივრად ვერის ბაღი ეწერა, ანუ ძალიან ბევრი ხარვეზი იყო, რაც შიგნით, ფაქტობრივად ეს გახდა დაპირისპირების მიზეზიც, რომ გიორგი ვაშაძე იძახდა, რომ თქვენ არ გაქვთ ნანახი, არაფერი არ იცით და რატო ვითომ კომპეტენტურად, რატო ერევით საკითხში და ამაზე კახაკალაძე წარმომადგენლებს ქონდათ წაკითხული გენგეგმა? ალბათ არა, მაგრამ ეხლა 1000 გვერდს ოდნავ აჭარბებს რეალურად გენერალური გეგმა. ფაქტია, რომ ხარჯები საკმაოდ დიდი გაიწია, დროც დიდი დაიხარჯა ამასთან დაკავშირებით. და ისიც ფაქტია, რომ თბილისის მერიას ჯერჯერობით არ აქვს შესაბამისი გადაწყვეტილება მიღებული მასთან დაკავშირებით, როგორი გენერალური გეგმით შეიძლება იხელმძღვანელოს დედაქალაქმა და კიდევ დაგჭირდება ბევრი თვე, ალბათ ათეულობით თვე იმისათვის, რომ ეს გადაწყვეტილება გუშინ იყო საუბარი, გიორგი ვაშაძე იძახდა, რომ ჩვენ მე დარწმუნებულიც კი ვარ, რომ 3 წელი მოგვიწევსო კიდე გენერალური გეგმის გარეშე ყოფნა. ამერიკაში დარწმუნებული ვერ ვიქნებით, მაგრამ
მგონია რომ დრო ნამდვილად იქნება საჭირო ამ ყველაფრისთვის. გამწვანების თემა იყო კიდევ ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც გუშინდელი განხილვისას საკმაოდ ვრცელი იყო კამათი თემაზე. გადავწყვეტ შესაბამისად, რომ კიდევ ერთხელ გადავალოთ თვალი ყველაზე მწვანე ქალაქებს, რომელთა შესახებაც ინფორმაცია მსოფლიოს ეკონომიკურმა ფორუმმა დაამუშავა. გერმანია არის ის ქვეყანა, რომელიც ეკოლოგიას და გამწვანებას განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს. ქალაქების უმრავლესობაში სკვერების და გამწვანებული ადგილების ფართობი საშუალო ევროპულს მნიშვნელოვნად აღემატება. ამერიკულისგან განსხვავებით, მაგალითად, გერმანიაში ქალაქები უფრო მეტად არის ქვეითებზე ორიენტირებული, ვიდრე ავტომობილებზე. შტუტგარტი ყველაზე ნაკლებ სტრესულ ქალაქადაც დასახელდა ამ ყველაფრიდან გამომდინარე. გერმანიის გარდა საცხოვრებლად და განტვირთვისათვის საუკეთესო ქალაქების სიაში ასევე ედინბურგი, ბერნი, გრეზი, ლუქსემბურგი და სიდნეი. სიის შედგენისას რამდენიმე ფაქტორი იყო გათვალისწინებული, როგორც თავად ამ მასალის ავტორები აღნიშნავენ. მათ შორის მოქალაქეების შემოსავლები, ინფრასტრუქტურა, დასვენების და გართობის შესაძლებლობა, გამწვანების ფართობები და საცობების სიმცირე. თუ მხედველობაში მხოლოდ გამწვანებას მივიღებთ, მაშინ ვენას პირველ ადგილობას ვერავინ წაართმევს. ავსტრიის დედაქალაქის 51% გამწვანებას ეთმობა და ერთ ადამიანზე 120 კვადრატული მეტრი მწვანე ფართობი მოდის. თბილისში, როგორც მახსოვს, თუ არ ვცდები, 4 მეტრზეა საუბარი. 4 კვადრატულ მეტრზეა საუბარი. ამ გენერალური გეგმის მიხედვით გაზრდა გათვალისწინებული იყო, მაგრამ ფაქტი არის, რომ ეს საკითხი ჯერჯერობით გადაუწყოთელია და შესაბამისად უნდა ველოდოთ ახალ გეგმას, შესაძლოა ახალ ავტორებსაც და ახალ გადაწყვეტებსაც, რომთან დაკავშირებითაც მოთხოვნები თბილისის მერიამ გუშინ წამოაყენა. აი ეს თემები იყო გუშინ. გეგმასთან დაკავშირებით ყველაზე დიდი პრობლემა მაინც ის არის, რომ მე ყოველ შემთხვევაში ვერ მივიღე ამაზე პასუხი. დღევანდელი ავტორებისგან, რაც მათ კითხვა დასვეს, პასუხი ვერ მივიღე მერიისგან, თუ რატო არ შედგა მათ შორის კომუნიკაცია და შეხვედრა, რომ ის რაც მოხდა გუშინ ბილდმორში, სამუშაო ვითარებაში. ესეც სანდოობის საკითხია, იმით უმეტეს, რომ თბილისის მერის წარმომადგენლები აცხადებდნენ, რომ შეხვედრები იყო, მათ შორის შეხვედრების სურვილი გამოითქვა საჯაროდ იმ ადამიანების მიმართ, ვისაც ჰქონდა კრიტიკული დამოკიდებულება სწორედ ამ კომუნიკაციის მისამართით. თუმცა, როგორც ხდება ხოლმე პოლიტიკური განცხადებებისას, ორივე მხარე თავისას ამბობს და არ არსებობს კონკრეტული არგუმენტი ამ საკითხთან დაკავშირებით. ამინდის პროგნოზი გველის წინ საკმაოდ საინტერესო დატკბებით და შემდგომ უკვე გავალთ რეკლამაზე და ამის შემდგომ უკვე კვლავ ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეები. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ქართულ საკომუნიკაციო ბაზარზე უმსხვილესი გარიგება დასრულდა. სილქნეტი მომდევნო 5 წლის განმავლობაში 500 მილიონიან ინვესტიციას განახორციელებს. რეგიონებში გადაუდებელი დახმარების ავტოპარკის განახლების ეტაპი დასრულებულია. სოციალურად დაუცველების და მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებისათვის კი ინტერნეტის ვაუჩერების დარიგება სექტემბრიდან დაიწყება.
ბიზნეს სიახლეებით უბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში საქართველოს საკომუნიკაციო სივრცეში უმსხვილესი გარიგება დასრულდა. სილქნეტი ოფიციალურად გახდა ჯეოსელის 100%-ის წილის მფლობელი, რაშიც 153 მილიონი დოლარი გადაიხადეს. სილქნეტი მომავალი 5 წლის განმავლობაში 9 მილიარდი ლარის ინვესტირებას აანონსებს. ეს ფული ქსელის გაუმჯობესებას და მომხმარებლებისათვის ახალი პროდუქტების შექმნას უნდა მოხმარდეს. ინვესტიციები დაფინანსება კომპანიის ასე ვთქვათ მიმდინარე ფულადი ნაკადებიდან და ჩვენ რასაკვირველია ძალიან ინტენსიურად მუშაობთ იმის შემდეგ რაც ეს ტრანზაქცია დასრულდა საერთაშორისო ინსტიტუტებთან ფულის მოსაზიდად და ჩვენ ვფიქრობთ რომ მომავალ 2-3 თვეში სიახლეები იქნება მაკუთხით. გეგმები ძალიან დიდი გვაქვს გულისხმობ იმას რომ ალბათ ახალი პროდუქტების მიმართულებით იქნება შეთავაზებები ძალიან ბევრი, რადგანაც მოხდა 2 განსხვავებული მიმართულების კომპანიის გაერთიანება და აქედან გამომდინარე მომხმარებლისთვის ეს იქნება საკმაოდ ესეთი საგრძნობი, რადგანაც როგორც ფიქსირებული მიმართულებით, ისე მობილური მიმართულებით მოხდება ახალი პროდუქტების შეთავაზება. რაც შეეხება ბრენდს ჯეოსელი პრესკონფერენციაზე გაკეთებული განმარტებით ეს კვლევის შემდეგ გადაწყდება იქნება სილქნეტი თუ ჯეოსელი. გადაწყვეტილება არც თუ ისე ადვილი მისაღებია, რადგან ჯეოსელს ისე როგორც სილქნეტს აქვს ძალიან დიდი სამუშაო ჩატარებული იმისათვის, რომ ცნობადობა ყოფილიყო ძალიან მაღალი და ეს ალბათ ყველა თქვენთაგანი დაგვეთანხმება. უახლოესი პერიოდის განმავლობაში კვლევის შედეგად ჩამოვყალიბდებით და გადაწყვეტილებას დღეს ალბათ ვერ გეტყვით, მაგრამ იქნება მიღებული. მაღალმთიანი დასახლების განვითარების ფონდში გამოყოფილი 20 მილიონი ლარიდან 10 მილიონი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას მოხმარდება. მთავრობის მეთაურმა მთავრობის ხდომაზე გუშინ აღნიშნა, რომ მაღალმთიანი დასახლებების განვითარების პროგრამა გაგრძელდება, გაფართოვდება და მთიან რეგიონებს განსაკუთრებული ყურადღება მიექცევა. 20 მილიონი ლარიდან, რომელიც იყო გამოყოფილი მაღალმთიანი დასახლების ფონდში, 10 მილიონი ლარი მიიმართება რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდში, ინფრასტრუქტურული პროექტების დასაფინანსებლად, 3 მილიონი ლარი გამოიყოფა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამისთვის დანერგე მომავალი, მაღალმთიან დასახლებებში კენკროვანი კულტურების გაშენებისათვის, 7 მილიონი ლარი კი სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების განვითარების მიზნით შექმნილი სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სათიბ საძოვრების რაციონალურად გამოყენების პროგრამის ფარგლებში. რეგიონებში გადაუდებელი დახმარების ავტოპარკის განახლების ეტაპი დასრულებულია. პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა მაღალმთიანი რეგიონებისათვის 22 ტიპის სამედიცინო წესით აღჭურვილი სპეცმანქანის გათვალისწინებასთან დაკავშირებით განაცხადა. ჯამურად საგანგებო სიტუაციების კოორდინაციის და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ავტოპარკი 232 ახალ ევროსტანდარტების სამედიცინო წესით აღჭურვილ სპეცმანქანას ითვლის. რეგიონებში გადაუდებელი სამედიცინო დახმარების ავტოპარკის განახლების ეტაპი დასრულდა. განსაკუთრებით მინდა გავამახვილო ყურადღება იმ ფაქტზე, რომ მაღალმთიანი რეგიონებისთვის 22 ჯიპის ტიპის სამედიცინო წესით აღჭურვილი სპეცმანქანა არის გათვალისწინებული. დღეისთვის საგანგებო სიტუაციების კოორდინაციის და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ავტოპარკი ითვლის 232 ახალ ევროსტანდარტების შესაბამისი სამედიცინო წესით აღჭურვილ სპეცმანქანას. საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტი იწყება. ეკონომიკის სამინისტროს მიერ დაანონსებულ OpenNet-ს პირველი ეტაპისათვის 20 მილიონი ლარი აქვს გამოყოფილი. კომპანიამ უკვე შეარჩია ის მიმართულებები, სადაც ოპტიკურ ბოჭკოვან ინფრასტრუქტურას განავითარებს და ინტერნეტს გაიყვანს იმ ლოკაციებზე, სადაც ამ დრომდე ინტერნეტის კაბელი მიყვანილი საერთოდ არ არის. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ კომპანია არ უზრუნველყოფს ინტერნეტის ბოლო მომხმარებლამდე მიყვანას. ის განავითარებს ინფრასტრუქტურას, რომელზეც დაშვების უფლება თავისუფალი იქნება კომპანიებისათვის. შესყიდვა კი სულ 4 ლოტად არის დაყოფილი.
სოციალურად დაუცველებისა და მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებისათვის ინტერნეტის ვაუჩერების დარიგება სექტემბრიდან მოხდება. პროექტს მსოფლიო ბანკის დაფინანსებით ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო ახორციელებს. შეიქმნება სპეციალური ვებგვერდი, რომელზეც დარეგისტრირების შემდეგაც პირებს ინტერნეტის ვაუჩერის მიღება შეეძლებათ. პროგრამა ინტერნეტი განვითარებისათვის ფარგლებში ინტერნეტთან უფასოდ ცდომის საშუალება 4 წლის განმავლობაში საქართველოს რეგიონებში მცხოვრებ 60,000 სოციალურად დაუცველ ოჯახს მიეცემა. ინტერნეტის პირველადი ინსტალაციის პროგრამაში ჩართული იქნება რეგიონში მოქმედი მცირე და საშუალო ბიზნესებიც. ვაუჩერების გაცემა სექტემბრიდან მოხდება. მანამდე პროგრამის ფარგლებში საქართველოს რეგიონებში პირველადი ტრეინინგები მიმდინარეობს, სადაც მონაწილეობა ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია. ეს წერი ვაუჩერიზაციის პროგრამისათვის საპილოტო იქნება 2018-19 წლებში კი უფასო ვაუჩერი ჯამში 1000 მეწარმეს და 5000 ოჯახს გადაეცემა. 2018 წლის 14-დან 16 მაისის ჩათვლით სააგენტო საწარმოო საქართველოში მხარდაჭერით ტექნოლოგიების სფეროში მოღვაწე ქართულ კომპანიებს შესაძლებლობა უჩნდებათ მონაწილეობა მიიღონ მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ კონფერენციაში კონსენსუს ინვესტ 2018. ამ კონფერენციას, რომელიც ნიუ-იორკში გაიმართება ყოველწლიურად 250 სპიკერი და 4000-ზე მეტი მონაწილე ესწრება. მონაწილეობის მიღების სურვილის შემთხვევაში კი მეწარმეები სააგენტოს საწარმოო საქართველოში 2 აპრილამდე უნდა დაუკავშირდნენ. ტყიბულის მუნიციპალიტეტში სოფელ მანდიკორში უახლესი ტექნოლოგიების და ტენდენციების შესაბამისი ჩაის გადამამუშავებელი საწარმო აშენდება. ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის სახელმწიფო პროგრამა ქართული ჩაის ფარგლებში მანდიკორში 17.5 ჰექტარზე გაველურებული ჩაის პლანტაციის სრულ რეაბილიტაციას მოახდენს. ქართული ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის პროგრამა მიზნად როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო საკუთრებაში არსებული გაველურებული ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციას, ქართული ჩაის საექსპორტო პოტენციალის გაზრდას და რეგიონში მოსახლეობის დასაქმებას ითვალისწინებს. ჩინეთში ვიზიტისას აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ ბათუმში ჩინურ-ქართული ერთობლივი ავტოსაწარმოს გახსნაზე მოლაპარაკებები დაიწყო. აჭარის მთავრობის თავმჯდომარის ინფორმაციით, აჭარაში აქტიურად გრძელდება როგორც საქალაქო, ასევე ურბანული ტრანსპორტის განვითარების და ავტოპარკის განახლების პროცესი. ქართულ-ჩინური პროექტი კი დიდ წვლილს შეიტანს მისივე განმარტებით არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მეზობელი რეგიონების სატრანსპორტო სფეროს განვითარებაშიც. ჩეხი ინვესტორები სამეგრელო ზემოსვანეთში ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებას გეგმავენ. ამ მიზნით კომპანია ლიჩი კონსალტინგმა საქართველოში შვილობილი ინვესტ გრუპ G დააფუძნა და სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის ადმინისტრაციასთან თანამშრომლობის მემორანდუმიც გააფორმა. მემორანდუმი მხარეებს შორის ტურიზმის და ლოჯისტიკის სფეროში თანამშრომლობას გულისხმობს, რაც თავის მხრივ მიზნად ისახავს ტურიზმის სფეროს განვითარებას და ტურისტული ინფრასტრუქტურის შექმნას. ლიჩი კონსალტინგი სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონის ტურისტულ პოტენციალს 5 თვის განმავლობაში სწავლობდა. გია პირადაშვილმა ლუდის საპილოტო პარტია გამოუშვა. პროდუქციის გაყიდვა უახლოეს პერიოდში თბილისის 3 რესტორანში დაიწყება. ამ ეტაპზე კი მისი დაგემოვნება მის შატოებშია შესაძლებელი. როგორც თავად პირადაშვილი ამბობს, ეს არ არის იაფიანი პროდუქცია, რადგან მისი თვითღირებულება საკმაოდ მაღალია. ლუდის დამზადებისას აქცენტს ქართული ნედლეულის გამოყენებაზე აკეთებენ. სულ 2 სახის ლუდი მზადდება, ერთი კახური ჯიშის ხორბლისგან, ხოლო მეორე შავი ლუდი ქერისგან. ორივე ლუდი გაუფილტრავია და 75 მიასედი მილილიტრის ბოთლში ისხმება, მისი ღირებულება კი 20 ლარია. ღვინის ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორი კომპანია მალინოვას ორგანიზებით კრაკოვის უმსხვილეს სავაჭრო ცენტრში ქართული ღვინის დეგუსტაციები ეწყობა, სადაც კომპანია მალინოვას წარმომადგენლების ინფორმაციითვე ახალმა იმპორტიორებმა 2 ქართულ კომპანიასთან ხელშეკრულება უკვე გააფორმეს. პოლონეთი ქართული ღვინის ექსპორტიორი ქვეყნების ხუთეულში შედის და 2017 წლის მონაცემებით საქართველოსთან ჯამში ექსპორტირებული ამ ქვეყანაში 2.676.440 ბოთლი ღვინო, რაც 15%
10%-ით აღემატება 2016 წლის ამავე მაჩვენებელს, ხოლო 2018 წლის იანვარ-თებერვლის მონაცემებით ექსპორტირებულია 451,000-მდე ბოთლი ღვინო, რაც ასევე 51%-ით გაზრდილი მაჩვენებელია წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით. ქართული ვისკი ჯიმშერი ჯილდოს Leader of the Year მფლობელი გახდა. კომპანიის ცნობით ბიზნეს დაჯილდოება შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის და ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირის ერთობლივი პროექტის ფარგლებში გაიმართა. შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის საერთაშორისო ჯილდო Leader of the Year გადაცემა საქართველოს მასშტაბით სტატისტიკურად რანჟირებულ NBR კავშირის ტოპ რეიტინგში მოწინავე პოზიციებზე მყოფ კომპანიებს შორის გამოვლენილ საუკეთესო კომპანიებს და შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის დაკვეთით და საქართველოს სოციოლოგიური კვლევის ჯგუფის მიერ ჩატარებული კვლევების მიხედვით. ახლა დრო არის რომ საქმიანი დილის ეთერი ამერიკის ხმას დაუთმოთ, რომელსაც მოგვიმზადეს საგანგებოდ რეპორტაჟი იმაზე, თუ როგორ იყენებენ ბიომეტრიულ მონაცემებს შეერთებულ შტატებში. თითის ანაბეჭდებს ხან ტელეფონი დასარეკად, ხანაც ქვეყანაში შესასვლელად იყენებენ. კომპანია ვიზა მომხმარებელს ანაბეჭდით გადახდის საშუალებას აძლევს. ბარათი იმგვარადაა დაპროგრამებული, რომ თითის ანაბეჭდი დამახსოვრებული აქვს. ეს ანაბეჭდი სრულიად უნიკალურია და არ მეორდება. ბარათის გამოყენება მხოლოდ ერთ ადამიანს შეუძლია. კომპანია ახლა ამ ბარათების გამოცდის ეტაპზეა. მომხმარებლის ანაბეჭდებს წარსულში რეგისტრირებულ მონაცემებს ადარებენ და ფინანსური ოპერაცია ამის შემდეგ მტკიცდება. ჩვენი კვლევები აჩვენებს, რომ მომხმარებლების 68% ამ მეთოდით ძალიან კმაყოფილია. ვიზა პირველი კომპანია არ არის, რომელიც ბიომეტრულ მონაცემებს იყენებს. გასულ წელს კომპანია Mastercard-მა მისი გამოყენება სამხრეთ აფრიკაში დაიწყო. ხელმოწერის და კოდის გარეშე ბარათის სარგებლობა მოსახერხებელია, მაგრამ არის კი ის უსაფრთხო. კვლევები აჩვენებს, რომ ყალბი ანაბეჭდების გამოვლენა უფრო ადვილია. უმეტეს შემთხვევაში ეს ჰაკერებს საქმეს ურთულებს. მათთვის უფრო და უფრო ძნელი ხდება ამ სისტემებში შეღწევა. არ არსებობს მთლიანად დაცული სისტემა. მიზანი არის ის, რომ სისტემაში შეღწევა უფრო რთული იყოს. ჯეინის თქმით, მსხვილი შესყიდვებისთვის დამატებითი პროცედურის დამატებაც შეიძლება. თუ ტიფანიში 100,000-იანი ვსყიდულობ, იქნებ ჯობდეს მხოლოდ თითის ანაბეჭდს არ ვენდოს და სხვა ბიომეტრიული მონაცემებიც გამოვიყენოთ. მაგალითად, ადამიანის სახე. ეს $2 ჰამბურგერის საყიდლად აუცილებელი არ არის. მისი თქმით, ტექნოლოგიურ განვითარებასთან ერთად ბიომეტრულ მონაცემებს უფრო ფართოდ გამოიყენებენ. სხვა ფოტოებისგან განსხვავებით, თითის ანაბეჭდები Facebook-ზე არ უნდა დავდოთ. სხვა ტექნოლოგიების მსგავსად, სიფრთხილისკენ აქაც მოგვიწოდებენ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
სპორტის რუბრიკით უბრუნდებით ბექაბაციკაძე და ზაზა აბაშიძე დღეს განსაკუთრებულ სტუმარს მასპინძლობენ. ალექსანდრე იაშვილი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი იქნება მათი სტუმარი და რა თქმა უნდა რთული განფოცნობა არის რომ ვისაუბრებთ ფეხბურთზე. ანა მოგესალმები მართალი ხარ თუმცა გამოსასწრები სულაც არ არის რომ დღეს ფეხბურთზე ვისაუბროთ იქიდან გამომდინარე რომ გასულ დღეებში საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა ორი ამხანაგური მატჩი გამართა და ორივე თამაში 0-ზე მოუგო მეტოქეებს ერთის მხრივ ლიტვასთან ხოლო მეორეს მხრივ ესტონეთთან გუშინ გამართული მატჩი რომელიც მათ შორის ვაკო აზაიშვილის შესანიშნავი გოლით დასრულდა ამ თამაშებსა და სამომავლო პერსპექტივაზე ჩვენ ალექსანდრე იაშვილთან ვისაუბრებთ რომელიც უკვე სტუდიაშია და კიდევ ერთხელ მოგესალმებით მადლობას მოგიხდით მოგზაურობისთვის პირველი კითხვაც განვლილი ორი მატჩის შესახებ იქნება ერთის მხრივ გავყოთ ლიტვასთან თამაში და ესტონეთთან თამაში ცალსახად ძალიან პოზიტიური არის ის რომ არც ერთი გოლი არ გაუშვით და 6 გოლი გავიტანეთ ჯამში აი რა პოზიტიური ნიშნები დაინახეთ რა იყო ახალი და რის ხარჯზე მოხდა საერთოდ ესეთი რაღაც წარმატებული და სტაბილური გამარჯვება რომელიც უარყოფით სახსნა უფრო მარტივია ხო დადებითი როგორ უნდა ახსნათ ნათქვამად დილაშვილის პირველ რიგში მოგესალმებით რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს თამაშები თქმა პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასეთ მოგესალმებით ვემზადებით ერთალიგისთვის დიახ და ამიტომ აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი იყო მეტოქეების შეგვერჩია ისე ასე ვთქვათ რომლებიც სავარაუდოდ გვეყოლებოდა ყავს ასე ვთქვათ ერთალიგაზე ამიტომ რა თქმა უნდა პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი იყო თამაშის ხარისხი იმიტომ რომ გუნდმა რა თქმა უნდა ორივე თამაში ძალიან კარგად ითამაშა ასე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ორივე თამაში განსხვავებული შემადგენლობა იყო და ყველა ფეხბურთელს მიეცა შეაძლებლობა რომ თავისთავად გამოეცადა რა თქმა უნდა გამოეცა და რა თქმა უნდა ასევე მოხდა ძალიან სამწუხარო ფაქტი მძიმე ტრავმა რომელსაც დღეს გაუკეთება ოპერაცია და აქედან მინდა მას ალი გამოჯამთრება უსულო არის ჯანმრთელობამდე იქნება დაისვენებს. ასე ვთქვათ დაზიანებული იყო ბოლოს რაღაც. სავარაუდოდ თუნდაც წინა ჯვარედინი აქ დაზიანებული და სავარაუდოდ 6 თვე მოუწევს მას. პრინციპში ერთადერთი ნეგატიური ამ ბოლოური თამაშის მანძილზე ესწორეთ ეს იყო რომ ვაკოგულიასაც რაღაც ტრავმა აქვს მაგრამ სერიოზული არაფერი. მცირე რა თქმა უნდა მას უბრალოდ მოუწია ამ თამაშის გამოტოვება და შემდეგში რა თქმა უნდა ორივე გუნდი ერთის მხრივ ესტონეთის და ლატვიის ბოლოს ჩავხედე რეიტინგში ჩვენ და წინარი და ასე ვთქვათ მომავალ თამაშებში შესაბამისი მეტოქის ძალები არიან ჩვენ ასევე როგორც ვთქვით კიდევ გამართება ამხანაგური თამაშების სერია ლუქსემბურგი არის როგორც ვთქვით დაგეგმილი სავარაუდოდ ორი თამაში არის ორი თამაში 1 ივნისს და 1 ივნისსა და 5 ივნისს რომელსაც სავარაუდოდ 1 ივნისს ავსტრიაში ვეთამაშები მალტის ნაკრებს, მაგრამ ჯერჯერობით ასე ვთქვათ, გადაწყვეტილო რაღაცები დასაზუსტებელია და ასე ვთქვათ შეგვიძლია დაზუსტებით ვთქვათ, რომ 5 ივნისს ვეთამაშებით ლუქსემბურგში ასევე ორივე მეტოქი არის შესაბამისად მომავალი თამაშებიდან გამომდინარე აღებული. თვალსაჩინო რაც იყო, ვთქვათ, ვახსენეთ რომ ორი განსხვავებული შემადგენლობით ვითამაშეთ ორივე თამაში, მაგრამ ერთსა და იმავე სტილში ჩავატარეთ, ვთქვათ, პირველ ტაიმები განსაკუთრებით. ანუ ეს ალბათ მწვრთნელის ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება იყო ასე ეთამაშა ნაკრებს, მაგრამ სასიამოვნო იყო, როცა უყურებდით, ვთქვათ, განსხვავებული შემადგენლობებითაც ნაკრებს რაღაცა რესურსი რო აქვს, რომ ვთქვათ, თუნდაც სადარგოს კამიდან გააძლევს დიდი ხანია, ვთქვათ, რომ ნაკრებს ეს რესურსი არ ქონია, თან ტრავმების ფონზეც, რომელიც ვთქვათ, იყო და დღესაც არის, ხო, ბევრი ფეხბურთელი გვაკლდა. ზრდის თუ არა ეს პერსპექტივაში შანსებს იმისა, რომ ერთა ლიგაზე ჩვენ ისედაც ვთქვათ, ბევრი ომყარებდა ამაზე იმედს, რომ ერთა ლიგიდან გავიდოდით დიდ ტურნირებზე, მაგრამ ზრდის თუ არა ეს შანსებს და აი ეს პროგრესი როგორ უნდა გაგრძელდეს თქვენ შეფასებით. მწვრთნელის გავლენა არის თუ არა მნიშვნელოვანი? ძალიან მნიშვნელოვანი არის და რა თქმა უნდა ფეხბურთელი ყოველთვის არის შედეგი, მაგრამ რა თქმა უნდა წინა შესარჩევში სტუდენტთა ნაკრებო ასე ვთქვათ ამ ნაკრებმა ძალიან ბევრი ძალიან კარგი თამაში გაჩვენა, რომელიც სამწუხაროდ რა თქმა უნდა ვერ მოხდა გამარჯვების მოპოვება, მაგრამ რა თქმა უნდა გაწმუნებული ვიყავი და მაგიტომ იყო ჩვენი პოზიცია რომ ვლადიმერ ვაისი დარჩენილი იყო და რო გაეგზელები და ასე ვთქვათ ჩვენ დაწმუნებული ვართ მის შეაძლებლობებში ჩვენ ვხედავთ მის მუშაობას ყოველდღიურ რეჟიმში ასე ვთქვათ დიახ რეჟიმში ასევე ფეხბურთელების დამოკიდებულებას და
რა თქმა უნდა დაწმუნებულია ჩვენი მიზანი არის რა თქმა უნდა პირველ რიგში გასვლა ამ ახალი სისტემიდან ვისაც მოლოდინები წყარდება და მე კიდე ერთი არა თვალჯობეთ ხო ეხლა რო შეგიხედა ანუ აი ამ კითხვის გაგრძელება იქნება წინა მართალი წინა პერიოდში ვლადიმერ ვაისის პირველ პერიოდში ასე ვთქვათ თამაშის ხარისხი მართლაც რაღაც იმედის მომცემი იყო შეიძლება ირლანდიასთან თამაში იყო არა უელსთან თამაში მახსენებია თუმცა შედეგები იყო მართლაც ის რაც ასე ვთქვათ ანტირეკორდი გავიმეორეთ კუპერის დროინდელი შეგვიძლია თუ რა ვთქვათ რომ აი ახლა უკვე მოლოდინები გვაქვს ისეთი რომ ხარისთან ერთად შედეგიც იქნება დამაკმაყოფილებელი ასე თქვა და წინასწარ რაიმეს განსაზღვრართულია მით უმეტეს ფეხბურთში თუმცა როგორც აი კიდე ბოლო მატჩები განახებს ამის მოლოდინი მგონი საკმაოდ ლოგიკურიც უნდა იყოს ხო ძალიან სასიამოვნო თამაში იყო თან ორივე თამაშობილი არის მაგრამ ეს არის ჩვენი მიზანი რა თქმა უნდა დარწმუნებული ამას დაემატება თორნიკე ოქრიაშვილი ამბულს დაემატება ლევან ჭედლიძე რა თქმა უნდა ვიმედოვნებთ რომ ასევე ძალიან მალე დაემატება ჯანუანიძე და მე ვფიქრობ რომ ჩვენ გვყავს ძალიან კარგი და ძლიერი ნაკრები. ერთ ლიგაზე ვიქნებით ნუ ერთ-ერთი ფავორიტები, ნუ ამ თამაშებს თუ ავიღო და ეს პროგრესი თუ გაგრძელდება. ასაკობრივს რა გუშინ იყო ფაქტიურად ანუ ეს 21 წამდეებს რომ მოეგოთ 91 წლის 13 მაისის მერე მე მგონი ისტორიული დღე იქნებოდა ანუ 7 წამდე მოიგეს, ნუ საკრებულოს ნაკრებმა რომ მოიგო ზირითადმა და 20 წამდეებსაც ნუ ცოტა დააკლდა პრინციპში, იმიტომ რომ ორჯერ იგებდნენ და იქვე იყო რაღაც სპრეი თამაშს ორი დანიასთან. ასაკობრივ ნაკრებებთან დაკავშირებითაც ბატონო ალექსანდრე მიდგომა როგორია ფედერაციის და არის თუ არა ვთქვათ პრიორიტეტული მათი შედეგებიც. სამომავლო განვითარება შემდეგში ამ ფეხბურთელებს. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ თუ რა თქმა უნდა გეცოდინებათ და ჩვენ ასე ფაქტურად 15-დან უკვე ყავს ყველა ნაკრები, რა თქმა უნდა ეს ემსახურება რომ ფეხბურთელები განვითარდნენ ნაკრებებში, მათ ქონეთ ხშირი სათამაშო პრაქტიკა და შეგრძნება თუ რას ნიშნავს ეროვნული ნაკრები და რა თქმა უნდა მე ვფიქრობ ნათელი მაგალითი არის ჭაგვიდაძე ის რომელიც 19-დან შემდეგ მოხდა U21-ში ეხლა პირველი თამაში ქონდა დებიუტი ქონდა ეროვნულ ნაკრებში და რა თქმა უნდა ყველა ფეხბურთელის არის მიზანი ასე რომ ვთქვა ფლიანობაში ამას ემსახურება ასაკობრივი ნაკრებები რომ რასაც რაჩილა მეტი ფეხბურთელი წამოვიდეს და საომოლოდ მოხდეს ეროვნულ ნაკრებში. შვენიერი გოლიც გაიტანა პრინციპში სადებიუტო მატჩში. ხო, არა მარტო გოლი, თამაშიც ძალიან მაგარი იყო. კი, პრინციპში აი კიდე ერთი რაც მე ხო იცი, როდესაც გავიმარჯვებთ და რაღაც მით უმეტეს ორ თამაშს გადამულად გავიმარჯვებთ. აი Facebook-საც ეთყობა ხოლმე ეს აღტკინება. ხედავთ თუ არა დღეს, ნუ გასაგებია იქიდან გამომდინარე თქვენი პოსტი შეიძლება ამ კითხვაზე პასუხის ცოტა შეზღუდული იყოს. ფეხბურთელებს, რომლებიც უფრო კლუბებს თუ შევხედავთ, საკლუბო კარიერაში უფრო მაღალ საფეხურზე შეუძლიათ მათ თამაში. თქო, სოლომონ კვირკველიაზე არის ხოლმე ხშირად, რომ მას თავისუფლად შეუძლია თუნდაც იგივე ევროპის საკმაოდ კარგ ლიგაში ნორმალურ გუნდში ასპარეზობა. აი კიდევ მე პირადად აი რამდენიმე ფეხბურთელზე იმედი მომეცა, მით უმეტეს უკანასკნელი თამაშებიდან გამომდინარე. ამის პოტენციალიც თუ არის და სანაკრებო მსგავსი წარმატებები და ასპარეზობა ხო არ იძლევა საშუალებას, რომ ამ ფეხბურთელებმა ასე ვთქვათ, თავი დააღწიონ პოსტსაბჭოთა სივრცეს და სამომავლოდ კიდევ უფრო კარგი კლუბში გადავიდნენ. და თლიანობა ჩვენ თამაშის წინაც რა თქმა უნდა საუბრობდით თვალთა ასე შემადგენლობასთან ერთად იმიტომ ფეხბურთელებს ეთყობა რომლებიც იმიტომ ყველა ფეხბურთელი ვინც გამოძახებული იყო და ვინ ჩამოვიდა ფაქტიურად თავის კლუბში კარგად თამაშობდა წარმატებულად შედეგიანად და რა თქმა უნდა ეს აისახება ნაკრებშიც იმიტომ რომ მოთამაშე ფეხბურთელი ასე რომ თქვა ის რომელიც ხშირად თამაშობს ძირითად შემადგენლობაში და წარმატებულად ესე ძალიან მნიშვნელოვანი არის ნაკრებისთვის იმიტომ რომ ისინი სხვანაირად თამაშობენ და ასევე რა თქმა უნდა სანაკრებო წარმატება საომავლოდ ეხმარება ყველა ფეხბურთელს რომ მერე გადავიდეს უფრო ძლიერ კლუბში და უფრო ასე ვთქვათ უფრო წარმატებულად გააგრძელოს თავის კარიერა. ანუ გართულდა ალბათ ანუ მე მახსოვს რომ ქართველი ფეხბურთელები ალექსანდრეც და ეხლა რამდენი მაგალითი მოვიყვანო ევროპის კლუბებში თამაშობდნენ იყო ეგეთი კარგი დრო როდესაც ჩემპიონატებში პრინციპში და მათ ჰქონდათ სათამაშო პრაქტიკა ანუ ძირითადად შემადგენლობის ანუ დღეს უფრო გართულებულია ეს სელექცია თუ ლიანობაში გართულებულია იმიტომ რომ მე ვთქვი კონკურენცია არის უკვე არის ძალიან დიდი იმიტომ რომ ფაქტურად ყველა ქვეყანას უკვე ყავს ძლიერი ასე ვთქვათ ფეხბურთელები და რა თქმა უნდა
შედარებით გართულებულია. მანაც გაყიდვებში კონკურენცია. მან პრინციპში კიდე წინა პასუხიდან გამომდინარე, ერთი პერიოდი და დაახლოებით 5-6 წლის წინანდელი ნაკრების პერიოდი რო აიღო, ნახავდი ბევრ ფეხბურთელს, რომელიც კლუბში საერთოდ არ თამაშობდა და ნაკრებში უწევდა თამაში. ეს ფაქტორიც იყო ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. სრულად უთამაშებელი ფეხბურთელები, კონკრეტულ სახელებს და გვარებს აღარ დავსახელებ, ნაკრებში ირჯებოდნენ, ასე თქვა და ბევრმა მერე შემდეგი ნაკრებიდან მართლა გაიკვალა და ამ შემთხვევაში იგივე აი ახალგაზრდებს რო გადახედო ოთარ კაკაბაძეს, იქ პაპუნაშვილი თავიანთ კლუბებშიც ნელ-ნელა იმკვიდრებენ ადგილს და რაც შინებულად გამოიყურებიან, რაც სალსახად ძალიან მნიშვნელოვანი არის. გარდა თქვა ამხანაგური თამაშები ივნისში იქნება და შემდეგ ორი თამაში და შემდეგში უკვე სექტემბერში უკვე ვიწყებთ პირველი თამაშის პრინციპი ერთა ლიგის ბევრჯერ აიხსნა პრინციპში მარტივად გასაგებია რომ ამხანაგური თამაშები ჩაანაცვლა UEFA-სან ამხანაგური თამაშები ერთა ლიგამ მაგრამ არის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპზე შეგვიძლია პრინციპში რომ ვიბრძოლოთ ხო და გავიდეთ აქედანაც შეიძლება ერთა ლიგას რო თქო პირველი მიზანი არის ერთა ლიგა იმიტომ რომ როგორც იცით რომ სექტემბერში ოქტომბერში და ნოემბერში ორი თამაში მე რა თქმა უნდა აქედან ყველა თავის ჯგუფის ასე რომ თქვა გამარჯვებული იქნება ნახევარფინალისტი ჩვენი ჯგუფიდან კი ერთი გუნდი გადის ერთა ლიგის გამარჯვებული გადის ხო ჯგუფი უნდა მოიგო მე სანამ იქ მიხო ჯერ არის პლეი-ოფებამდე ჯერ უნდა მოიგო შენი ჯგუფი მე მატჩი დაიწყება უკვე საკვალიფიკაციო ჩვეულებრივი როგორც აღარ ჩვენი ჩვეულები იქიდან გადის პირდაპირ გადის ორი გუნდი და უკვე მე მან გამარჯვებულები რო გამოვლინდება შემდეგ უკვე იქნება პლეი-ოფი ერთა ლიგის პლეი-ოფი ერთის ხრივ კი ანუ საკმაოდ რთული არის მიუხედავად ყველაფრისა აქედან გაღწევა და ეს მობილიზაცია და ამ შემთხვევაში გულშემატკივრებაც მეტი მოლოდინების შექმნა არასდროს არ ყოფილა კარგი და ამ შემთხვევაში შეიძლება თადარიგი დავიჭიროთ წინასწარ არა ნუ ფაქტია რომ მიზანი არის მიზანია ჩვენი მიზანია რომ გავიმარჯვოთ ჩვენ ქვეჯ ჯგუფში იმიტომ რა თქმა უნდა ყველაფერი ასე ვთქვათ გავაკეთოთ რომ მოემზადოთ თუმცა მაგ ანგარიშში 4-0 მოუგეთით თავს და ამ თამაშის ხარისხი იყო მთავარი რამაც ასე ვთქვათ კიდე ერთი დეტალი რაც პრინციპში ხო ესტონეთს საერთოდ დამარცხებული ყავდით და წესით ერთი გოლის გაგვეტანა სრულფასოვანი რევანში იქნებოდა ამ შემთხვევაში ერთადერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყოს ის რომ დაცვაში კარგად თამაშობთ ბოლო პერიოდში და გოლი არ გავუშვით რაც მნიშვნელოვანია და ესეც სამწუხაროდ იშვიათად ხდებოდა კიდევ ერთი გამორჩეული ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ასე ვთქვათ ყველა პოზიციაზე არის ძალიან კარგი კონკურენცია რაც თვითონ ფეხბურთელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ასე რომ ვთქვათ ამ თამაშის წინ ასევე გამოკვდა დავით ხოჭოლავა რომელიც ძალიან მაღალ დონეზე ასე თამაშობს და თქო საომაოდ ეს კონკურენციას გააძლიერებს ყველა ფეხბურთს ისეთ კონკურენციაა მარჯვენა ფლანგია სადაც ოტო კაკაბაძეა და იქ ცოტა კონკურენცია ნაკლებია პრინციპში მაგრამ გამოჩნდება ვინმე ჯიმი ტაბიდეც სადებიუტო გოლი გაიტანა ასე რომ ვთქვათ რა თქმა უნდა ყველა ფეხბურთელისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის რა თქმა უნდა გოლი ეროვნულ ნაკრებში და რა თქმა უნდა პირველი გოლი ყოველთვის სულ განსაკუთრებულია. ხო, და ალბათ წარმატების ეს თქვა უფრო მეტად გახსნილი იქნება შემდეგ თამაშებშიც. მოკლედ ველოდებით ივნისს, მერე ველოდებით ერთა ლიგას, რაღაცა დღეს ნაკრებში როცა ვსაუბრობთ ხოლმე ზირთად უგვიწევს რომ აი შანსი ქონდა, უნდა მოგვეგო ის უნდა გაგვეტანა ფორტუნამ ზურგი გვაქცია, მაგრამ ну ყველაფერი ფორტუნამ თუ რამეში გვაქცია ბოლო თამაში იყო რომ მეტი ბურთი ვერ გავიტანეთ იყო ამის საშუალება კი და ვაის მათეს აღნიშნა რომ რა თქმა უნდა ეს გამოსასწორებელია იმიტომ რომ ყველა თამაში არ მოგეცემა ამდენი შეაძლებლობა და ამიტომ პრინციპში ამხანაგური სამუშაო ჯერ ბევრი კი გვაქვს რა თქმა უნდა რაც მიზნები კარგი არის თუმცა მოგვიწევს ბევრი მუშაობა და სამხანაგური თამაშებიც ძალიან კარგი არის ნენელა შეგვიძლია პრინციპში დასასრულისთან წავიდეთ ბერკა სამწუხაროდ სპორტის რუბრიკას ანა იქიდან ძალიან კაცად აკონტროლებს რომ ერთი წამი არ გადაგვიცდეს ედან გამომდინარე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ პატარა წამზომე შეიძლება გქონდეთ კავშირი მათრახიც მოხდა ხოლმე ხია დღეს ფეხბურთზე ვსაუბრობთ ალექსანდრე იაშვილთან ერთად ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტთან ერთად და შევხედოთ მომავალ კვირაშიც რა თქმა უნდა სპორტის რუბრიკით დაგიბრუნდებით და ფეხბურთის მომავალში რა თქმა უნდა ხშირად იქნება ჩვენი ხალხურის ქვეშ ასე ვთქვათ ეჭვი არ მეპარება რომ ამ თემას არაერთხელ დავუბრუნდებით და ძალიან ბევრს ისაუბრე ძალიან ბევრს მე მხოლოდ წარმატებას გისურვებ და მათ შორის საქართველოს საფეხბურთო ნაკრებსაც და ყველა ფეხბურთელს იმ კლუბში სადაც ისინი არიან წარმოდგენილები საქმიანი დილას კი
ახლა ივაჭყონიას რუბრიკა გააგრძელებს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელის დღევანდელი სტუმარი კომპანია 2005 წელს დაარსდა და ფუნქციონირება 2006-ში დაიწყო. ფაბრიკა დღეისთვის მომხმარებელს ტკბილეულის უამრავ სახეობას თავაზობს. მოკლედ, ივაჭყონია ტკბილი ქვეყნის გაყიდვების მენეჯერის კახაბერ ყურაშვილის მასპინძელია. ივა დილა მშვიდობის მოგესალმებით და გითმო პეტერს. დილა მშვიდობისა ანა, მივესალმები სრულად საქართველოს, მივესალმები ჩვენ მაყურებლებს და უსურვებ დღეს წარმატებულ დილას. მივესალმები ჩემს სტუმარს, სწორად დაიწყეთ კომპანია უკვე 12 წელიწადზე მეტია რაც ფუნქციონირებს, განსაკუთრებით იმ რთულ პერიოდში მოუწია კომპანიას მუშაობის დაწყება, როდესაც დისტრიბუცია ზოგადად ყალიბდებოდა ჩვენ ქვეყანაში და ესე ვთქვათ უცხომცნება იყო მაღაზიებისთვის და ძალიან უკვირდათ, როდესაც დისტრიბუტორი მათთან მიდიოდა, იმიტომ რომ ძირითადად შეჩვეული იყვნენ ბაზრობიდან მაღაზიების მომარაგებას და რა თქმა უნდა ეს ალბედითი პერიოდი, ეს რთული პერიოდი გადავიარეთ და უკვე ცივილიზებულ ევროპულ ქვეყანად ჩამოვყალიბდით დღესდღეობით და ამ ყველაფერს იმიტომ გავუსვი ხაზი, რომ ეს რთული პერიოდი აქვს ამ კომპანიას გავლილი და საინტერესო იქნება ბატონი კახასგან გავიგოთ უშუალოდ ეს ყველაფერი. მოგესალმებით, დიდი მადლობა. რომ დღეს ჩვენთან სტუმრად ხართ. ტკბილი ქვეყანა, ესე ვიტყოდი, ერთ-ერთი ლიდერი კომპანია საქართველოს ბაზარზე ორწყობილების წარმოებაში და აგრეთვე ხმამაღლა ვიტყოდი დისტრიბუციის კუთხითაც, იმიტომ რომ თქვენი წარმოდგენა საკმაოდ მაღალი არის. მადლობა. არსებულ რიტეილ სექტორში და არსებულ სავაჭრო წერტილებში და რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტი წარმატება მინდა გისურვოთ. მოდი დავიწყოთ 2003 წელი, როდესაც კომპანია შეიქმნა, 2005 წელი, როდესაც კომპანია შეიქმნა. აღნიშნე რომ საკმაოდ რთული პერიოდი იყო, მაშინ მაღაზიებმა ნამდვილად არც იცოდნენ დისტრიბუცია რა იყო და გაკვირვებული უყურებდნენ სავაჭრო აგენტებს, რომლებიც მიდიოდნენ და რამდენად რთული იყო, როგორ დაიწყეთ ეს ყველაფერი? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, რთული პერიოდი იყო იმ განხრით, რომ აღნიშნეთ უკვე ძირითადად საბითუმო, ესე ვთქვათ, ბაზრობებიდან მარაგდებოდა მაღაზიები, რა ვიცი, პირველი ნაბიჯები ჩვენი რაც იყო, დაკავშირებული იყო არა მარტო სადისტრიბუციო კუთხით პრობლემებთან, აგრეთვე იმ პერიოდში საქართველოში წარმოება, როგორც ესეთი საკონდიტრო წარმოება, არ არსებობდა, ესე ვთქვათ, თუ არ ჩავთვლით წვრილი რაღაც პატარა. ანუ ერთ-ერთი ლიდერი თქვენ იყავით ფაქტურად, ვინც საკონდიტრო წარმოებით შემოქმედეთ საქართველოს ბაზარზე წარმოებით კუთხით. გაჯერებული იყო საქართველოს ბაზარი იმ პერიოდში ძირითადად უკრაინიდან, რუსეთიდან შემოტანილი საკონდიტრო ნაწარმით და ესე რომ ვთქვათ, ბაზრის ალბათ 95% მეტი თუ არა, ეჭირა უცხოურ პროდუქციას. აქ კუთხითაც გაგვირთულდა საქმე, იმიტომ რომ ეხლა პროდუქციის მიღება, ხარისხი, ყველაფერი დამოკიდებული განსაკუთრებით დობის მოპოვება ქართველი მომხმარებლისგან იმ პერიოდში, როდესაც რაღაცა უცხო იყო ქართული წარმოება, ალბათ საკმაოდ დიდ სირთულეებთან იყო დამოკიდებული. რა თქმა უნდა, ეს სირთულეებთან იყო დამოკიდებული და ეს ტექნოლოგიურადაც განვითარდით იმ პერიოდიდან მოყოლებული, ესე ვთქვათ და რა ვიცი, უფრო ქართული მიმართულება ავიღეთ. ძირითადი აქცენტი, რამოდენიმე სფეროში მოვსინჯეთ, თქვათ, ჩვენი ძალები. მაკუთხით, მაგრამ ძირითადად მაინც ბოლოს ესე რომ ვთქვათ, სწორ გზას მივაგენით იმ კუთხით, რომ ძირითადი აქცენტი გადავიტანეთ მაინც პროდუქციის ხარისხზე. მოგეხსენებათ, ქართველი მომხმარებელი ცოტა კვების მხრივ პრეტენზიულია და თუ არ შეთავაზე ისეთი ნორმალური, ესე ვთქვათ, გემრიელი პროდუქტი, ცოტა ამანაც რა თქმა უნდა ხელი შეგვიწყო დისტრიბუციის განვითარებაში, თავიდან პირველ წლებში 2006 წელში ჰქონდა ისეთი პრობლემები, რასაც მაღაზიებიდან მიუჩვეველი იყვნენ მსგავს ქმედებებს და როდესაც უშუალოდ დისტრიბუციას, ანუ თქვენ პირველი დღიდან გახსნისა, როდესაც წარმოება დაიწყეთ, უშუალოდ კომპანია ტკბილი ქვეყანა ახორციელებდა დისტრიბუციასაც. კი, უბრალოდ ამ მასშტაბით არ ვიყავით, კი, რა თქმა უნდა, 2006 წლიდან უკვე აქტიურად ჩავერთვეთ ამ საკითხში, გავფართოვდით დისტრიბუციის კუთხითაც. და დღესდღეობით უკვე თითქმის 20 ჯერ გაიზარდა ტკბილი ქვეყნის დისტრიბუციის მასშტაბები, ვიდრე იმ პერიოდისთვის იყო.
ჩვენი მოხმარებელი შეეჩვია იმ ფაქტს, რომ დისტრიბუციის კუთხით საბითუმოები ნელ-ნელა ესე ვთქვათ გადაიდო მეორე პლანზე და მესამეზე და მეოთხეზე თუ არა უკვე დღესდღეობით იმედია მან დარჩება და საერთოდ საბითუმო გაყიდვები გაცილებით უფრო ნაკლები იქნება, იმიტომ რომ დისტრიბუციის კუთხით მუშაობა და ხარისხი ზოგადად დადებითად აისახება მომხმარებელს, იმიტომ რომ ის პროდუქტი, რომელსაც დისტრიბუტორები მომხმარებელს თავაზობენ, ძალიან ბევრი მუშაობა ჭირდება, საკმაოდ შრომატევადი არის, აქ ჩართული არის ცალკე მერჩენდაიზინგი, თქვათ, იქ სუპერვაიზერები ცალკე აკონტროლებენ და ძალიან ბევრი რგოლია, რომლებიც არიან დასაქმებული, რათა სწორად მიიღოს პროდუქტი მომხმარებელმა და სწორად იყოს განლაგებული და სწორი ინფორმაცია ქონდეთ პროდუქციის შესახებ. ეს ისე უბრალოდ მინდა ჩვენს მაყურებლებს აუხსნათ თუ რამდენად შრომატევადი თემაა და უბრალოდ ესე მარტივი არ არის რო დისტრიბუცია და ასე შემდეგ. მოდით კონკურენციაზე ვისაუბროთ, როგორც თქვენ ახსენეთ, დაახლოებით 5% ეჭირა მაშინ ქართულ წარმოებას, მოდით ვისაუბროთ თქვენზე, იმიტომ რომ თქვენი ყავით პირველი ფლაგმანი 95% რეალურად იყო რუსეთიდან და უკრაინიდან შემოსული. რამდენად ძაფრია დღესაც ის კონკურენცია, რომელიც იყო იმ პერიოდში, როდესაც თქვენ დაიწყეთ წარმოება? ეხლა დღევანდელი მდგომარეობით თუ შევაფასებთ ამ სიტუაციას, შედარებით კარგ მდგომარეობაში ვარ. პროცენტულად რო ავწონოთ, 5.95-ზე დღეს როგორ შეიცვალა 12 წელიწადში, 13 წელიწადში. რომელიმე კონკრეტულ კომპანიას ამ შემთხვევაში არ გამოვყოფთი კონკურენციის მხრივ, არც ქართულს, არც უცხოურ კომპანიებს. არის კომპანიები, რომელსაც თქვათ რაღაც ერთ კონკრეტულ სახეობაში აქვთ თქვათ მაღალი გაყიდვები, ესე ვთქვათ, არის მეორე კომპანია, რომელსაც კიდე სხვა რაღაც ჯამში ერთად აღებული ხო შეიძლება ავიღოთ, რომ თქვენ ქვეყანას კონკურენცია რა თქმა უნდა აქვს, მაგრამ როგორც ასეთი რომ რომელიმე ან უცხოური ან ქართული კომპანია აი პირდაპირ კონკურენტი იყოს, ესეთი კონკურენცია ჯერჯერობით, რა ვიცი, არ ვინატრებდი. პირდაპირ კონკურენტად ფაქტიურად არ აღიქვავთ არც ერთ კომპანიას დღესდღეობით. არ არის. არის რაღაც შეიძლება იყოს სიტყვაზე ავიღოთ რაღაც ვაფლში, რაღაც კომპანია კონკურენტი, ვიღაც იყოს თქვა რაღაც სხვა სახეობაში, მაგრამ როგორც ესეთი რომ გლობალურად კონკურენტად არა, სავარაუდოდ ალბათ მე ვიტყვი რომ სადღაც 40-50% თქვენ ქვეყანას ბაზარზე უჭირავს. საკმაოდ სერიოზული წილი არის და რა ვიცი, ახლა არ ვაპირებთ რომ თქვათ ამ პროცენტზე დავრჩეთ, ასიანად თქვა წინ თუ არ მიდიხარ, ესე იგი უკან მიდიხარ. ახლა საინტერესოა რამდენი ადამიანი ყავთ ეს კომპანიაში დასაქმებული? დაახლოებით თქვენ ქვეყანაში დღესდღეობით 400-450 კაცი მუშაობს აღდგომის პერიოდში. ახლა მოგეხსენებათ რომ ცოტა ისეთი დატვირთული პერიოდია. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პერიოდია თქვენთვის. ახალი წელი და აღდგომას, რა ვიცი, ალბათ 500-საც ცდება ხოლმე დამატებით მუშახელი, რომლის დამატებაც ამ პერიოდში გიწევთ და აქვე აღნიშნავდი, რომ თქვათ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თქვენი პროდუქტი, რომელიც აღდგომის პერიოდში არის ეს აღდგომო პასკა, რომელთაც ალბათ კიდევ უფრო კარგად გაგიცნოთ მომხმარებელმა, რადგანაც ნამდვილად ხარისხი ან მაღალი ხარისხის პროდუქცია არის საუბარი, რომელიც თქვათ ჩვენი სიამაყე არის აღდგომო და თქვენთვის ერთ-ერთი მთავარი პროდუქტი აღდგომის პერიოდში. ერთ-ერთი საფირმო ნიშანი ესე დავარქმევდი არის პასკაც, რომელიც წლების მანძილზე უკვე რა ვიცი, ძირითად პროდუქტად ჩამოყალიბდა. მართალია მოკლე პერიოდი გვაქვს გაყიდვების, მაგრამ თავის ადგილი საკმაოდ აქტიურად აქვს დამკვიდრებული. მე როგორც მომხმარებელმა შემიძლია ხმამაღლა განვაცხადო და ხმამაღლა თქვა რომ არის ნამდვილად მაღალი ხარისხის და ჯობია შევიძინოთ, რა თქმა უნდა, ქართული პროდუქტი, სადაც ჩადებულია უპირველეს ყოვლისა ქართული ინვესტიცია და უნდა განმოვირთაროთ ქართული პროდუქტი საქართველოში და მეტი ყურადღება მივაქციოთ. აქვე აუცილებლად მინდა კითხოთ, რა პრობლემებს აწყდება დღეს დისტრიბუცია? ტკბილი ქვეყნის სადისტრიბუციო კომპანია რა პრობლემების წინაშე დგას დღეს და რის გამოსწორებას ისურვებდით ზოგადად?
პრობლემები, ესე რომ ვთქვათ, არის მაგ კუთხით, სადისტრიბუციო კუთხით, არის მეტნაკლებად თავარ პრობლემას რაც გამოყოფდით, რომლის გამოსწორებასაც თქვენ ისურვებთ. ეხლა თუ ტექნიკური კუთხით მიუდგებით ამ საკითხს, ეს ქალაქში ავტომობილების მოჭარბებული რაოდენობა ერთ-ერთ პრობლემად შეიძლება ჩაითვალოს. მაგ კუთხით და ძირითადად მაინც მე ვიტყვი რომ ძირითადი პრობლემა თანხებთან დაკავშირებული პრობლემა რაცაა არ ვიცი ალბათ რაღაც მიდგომა უნდა იყოს რეგულირება სახელმწიფო მხრიდანაც თანხების ამოღებაზეა აქ ალბათ საუბარი რამდენადაც მივხვდით ძველი სავაჭრო ობიექტებიდან კი არის პრობლემა რომ ეხა კონსიგნაციით ესე რომ ვთქვათ ყველა კომპანია მუშაობს დღესდღეობით და არ არის ისეთი რაღაც რომ თუ კომპანია გაკოტრდა ან ვეღარ შეძლო მუშაობა უბრალოდ ჩამოხურა დარაბა გავიდა ისე რომ თეორიაზე ბერკეტი არ არის იმის რომ ჩვენ ვთქვათ რაღაც თანხები ავიღოთ ესე რომ აქვე აუცილებლად მინდა შევეხო ქალაქ თბილისის მერის ინიციატივას ღამის დისტრიბუციასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ზოგადად კარგია და ბევრი ევროპული ქვეყანა არის გადასული ღამის დისტრიბუციაზე, თუმცა აქვე მინდა ხაზი გაუსვარო, ეს გადასვლა არის ინდივიდუალური, ყველა ქვეყანაში არის, ყველა ქალაქში, დიდ ქალაქებში, ევროპულში არის ინდივიდუალური მიდგომა. იგივე ბერლინში იქნება, რომში იქნება ლონდონში იქნება ინდივიდუალური მიდგომა ეს რას ნიშნავს? რო თქვა ესე მხოლოდ რო თქვა რომ მოდით საღამოს 8-დან დილის 8-მდე განხორციელდა დისტრიბუცია და სხვა არაფერი ალბათ ბევრ სირთულეებს წავაწყდებით ამ კუთხით და მე ვისურვებდი რომ ის საუბარი რომელიც მერიამ დაიწყო გასული წლის ბოლოს და საკმაოდ აქტიურ ფაზაში ვართ შესული და რა თქმა უნდა კარგია, როდესაც ჩვენთან მიდის კონსულტაციები, იმიტომ რომ ზოგადად ეს არის ცილე და საშუალო ბიზნესი, სადაც არის არის დისტრიბუცია ერთის მხრივ და მეორე მხრივ საცალო სავაჭრო წერტილები. აქ არის დაახლოებით 4000 და 5000-მდე საცალო სავაჭრო წერტილზე, რომელსაც შეიძლება საკმაოდ სერიოზული პრობლემის წინაშე დადგეს და შემდეგ უკვე ჩვენ ჯაჭვივით მივებმევით და საკმაოდ სერიოზული პრობლემის წინაშე დადგება უკვე სადისტრიბუციო კომპანიები. ეს პრობლემა აისახება ზუსტად იმაში, რაც ბატონმა კახა მახსენა, რომ ამოუღებელი თანხები, რომლის რეგულაციასაც ჩვენ დღეს სახელმწიფოს ვთხოვთ, რომ რაღაცა კუთხით ჩვენ სადისტრიბუციო კომპანიები დაცული ვიყოთ, თქვა არაკეთილსინდისიერი ქმედებიდან ჯაჭვური რეაქციით მოყვება, იმიტომ რომ მათი სიცოცხლის უნარიანობა შემცირდება, ოღონდ ეს ძალიან სწრაფად მოხდება, თუ ეს ამ რეგულაციაზე გადასვლა მოხდა, თქვა ესე ერთი ხელის მოსმით. აქვე მინდა ხაზი გავამახვილო იმაზეც, რომ ჩვენ სადისტრიბუციო კომპანიებს ნამდვილად არ გვეშინია ადამიანების დამატება და რა თქმა უნდა, პირიქით თუ ხელი შეტყობა იქნება, მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაზე მინდა აუხსნა ქალაქ თბილისის მერიას და ბატონ მერც რომ პირიქით მოხარული ვიქნებით, რომ ადამიანები დავამატოთ და უფრო გავფართოვდეთ, მაგრამ დამერწმუნეთ ის პროცესი თუ ეს ერთი ხელის მოსმით მოხდა და გარკვეულად არ შევაჯერეთ რიგი საკითხები საკმაოდ მტკივნეულად აისახება ბიზნეს სექტორზე, რაც ზოგადად მტკივნეულად აისახება მთლიანად ჩვენს ქვეყანაზე და ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე და ზუსტად იმ პრობლემის წინაშე დავდგებით, როდესაც სავიზო რეჟიმის მოხსნაზე საუბარი. აქ არის საუბარი იმ ადამიანებზე, რომლებიც მომავალში პოტენციურად მიგრანტები გახდებიან და ვერ ნახავენ თავის ადგილს, რომ განვითარდნენ ჩვენ ქვეყანაში. წვრილ და საშუალო მოვაჭრეებზეა საუბარი. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება, ჩემი ასოციაციის თხოვნა იქნება, რომ ისევ კონსტრუქციულად, როგორც ეს დაიწყო წინა წლის ბოლოს, გაგრძელდეს ეს საუბარი, რათა ბევრი თავის ტკივილი, რომელიც თამდევი შეიძლება იყოს ამ პროცესებისთვის, ავიცილოთ თავიდან კონსტრუქციული დიალოგით გავაგრძელოთ და კონსულტაციები გავიაროთ და რა თქმა უნდა გარკვეული კვლევა ჩავატაროთ ერთობლივად ჩვენ მზად ვართ რომ ამ კვლევაში ჩავერთოთ თუ რა არის იმისთვის საჭირო რომ ნაკლებად მტკივნეული იყოს ბიზნესისთვის და იმ საცალო სავაჭრო ობიექტებისთვის გარდა სადისტრიბუციო კომპანიებისთვისა რომლებიც არიან ათასობით დღესდღეობით თბილისში ეს უბრალოდ ჩემი გულის ტკივილი გამოთქვი იმ განცხადებასთან დაკავშირებით, რაც უბრალოდ ცოტა ხმამაღალი ტონით იყო ნათქვამი, მე ესე ვიტყოდი, რომ თქვა კეთილი ინებონ და დაამატონ თანამშრომლები, რა თქმა უნდა ამას
გავაკეთებ თუ ეს საქმე დაჭირდება, რა თქმა უნდა და ეს მხოლოდ და მხოლოდ უნდა იყოს მაშინ, როდესაც ბიზნესი ვითარდება და არა როდესაც მიდის ბიზნესში რეგრესი. სიახლეებს არ გვაკლებს ხოლმე და დარწმუნებული ვარ, მათ შორის დისტრიბუციის თემა იქნება ის ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც სიამოვნებით, მათ შორის თბილისის მერიის წარმომადგენლებს, ივა შენს და შენი ასოციაციის წარმომადგენლებს დაუთმობთ ამ სტუდიას იმისათვის, რომ ამ საკითხის გარშემო მომავალში სრულად ვისაუბროთ, სანამ კონკრეტული გადაწყვეტილებები იქნება მიღებული. მადლობა საინტერესო საუბრისათვის, იმ ინფორმაციისათვის, რომელიც ამ დროისათვის გაგვიზიარე. საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე კახაბერ ყრუაშვილს, თქმელი ქვეყნის გაყიდვების მენეჯერს მასპინძლობდა საქმიანი დილის ეთერში. ახლა მცირე სარეკლამო პაუზის დრო არის და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. ტურისტულ კომპანიაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ანტალიაში ქართულ დღეებს აწყობს, ეპატეჟება ქართველებს ასასვენებლად და პარალელურად უცხო მიწაზე ქართული ფოლკლორი ჩააქვს. საუბარია კაპიტან პლუსზე, რომელზეც უფრო დეტალური ინფორმაციას ახლა მარიამ ადამია მოგვეცთვის და ძალიან საინტერესო სტუმრებსაც უმასპინძლობს. მარიამ, დილამშვიდობი. დილამშვიდობი, სანა დასვენებისა და მოგზაურობის მოყვარულებს ვუხმობ ტელეეკრანებთან, რადგან სწორედ ამ ორ მიმართულებას, მოგზაურობასა და დასვენებას მინდა დაუთმოთ ჩემი და თქვენი ბოლო რამდენიმე წუთი და მოგიყვეთ 5 დღიანი ნონ-სტოპ გართობის შესახებ ანტალიაში. თუმცა სანამ ტურის დეტალებზე ვისაუბრებ, მანამდე გეტყვით, რომ ტურისტული კომპანია კაპიტან პლუსი უკვე 20 წელზე მეტია ოპერირებს ქართულ ბაზარზე და ამ წლების განმავლობაში სანდო და გამოცდილი კომპანიის სახელიც დაემკვიდრა. ასევე გეტყვით, რომ კაპიტან პლუსი მუშაობს როგორც ტურისტების გაყვანაზე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, ასევე ორიენტირებულია შემომყვან ტურიზმზეც. დღეს კი ერთ და კონკრეტულ ტურზე გავამახვილებთ ყურადღებას, რომელიც 24-დან 28 აპრილამდე გაგრძელდება და დაუვიწყარ შტაბ-ჭდილებებსაც გვერდება უფრო მეტ დეტალს კი კომპანია კაპიტან პლუსის იმეთ მენეჯერები ნინა ანდრონიკაშვილი და თაკო დოლაბერიძე გაგვაცნობენ. დილამშვიდობის, მადლობა რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. უფრო კონკრეტულად რომ მოვუყვეთ ჩვენს მაყურებელს, რას გულისხმობს ქართული დღეები ანტალიაში, რას გულისხმობს 5 დღიანი ნონ-სტოპ გართობა და რას პირდებით მომხმარებელს. დილამშვიდობის და მივესალმები მაყურებელს. ჩვენ როგორც კაპიტან პლუსის მეგობრები მე პირადად ალბათ მეც ესეთი 20 წლიანი მეგობრობა და ურთიერთობა მაკავშირებს მოყოლებული იქიდან ჩვენც ჩავერთვეთ ამ ტურში მე შარშან არ ვიყავი ჩემს დროის უქონლობის გამო და ძალიან გული დამწყდა, ვიცი რომ იყო ძალიან კარგი და ყველა ძალიან კმაყოფილი იყო. წელს უფრო გაიზარდა პროგრამაც, უფრო გაიზარდა გართობაც, უფრო დიდი ჯგუფი მიდის. არის პირდაპირი რეისი და არის უფრო კარგი სასტუმრო ვიდრე შარშან და უფრო დიდი სასტუმრო და ბევრად დატვირთული გართობა ელის დამსვენებელს, ვინც ჩვენთან ერთად წამოვა, იმიტომ რომ ჩვენთან ერთად მოდიან გარდა იმისა, რომ იქნება ქართული დღეები აქტივობები, უნდა წარვადგინოთ საქართველო იქ და ვაჩვენოთ ჩვენი კულტურა, ჩვენი პროდუქცია. უფრო კონკრეტულად გართობის შესახებ, ანუ ვინ იქნებიან მოწვეული სტუმრები ღონისძიებაზე? ყველას დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით, ძირფასო ტელემაყურებლებო. თაკოსგან განსხვავებით მე ვიყავი შარშან. ღვთაბედნიერებამ იყო შესანიშნავი დაუვიწყარი დღეები, რამაც გამოიწვია ხელმეორედ იმ დამსვენებლების წამოსვლა ამ წელსაც რისი თქმა მინდა იყო დაუვიწყარი საღამოები. ბევრი პერფორმანსები ხდებოდა დღის განმავლობაში, ჩვენება მასტერ-კლასების, ჩვენი შეფზარეულების, ჩვენი მხატვრების გამოფენა გაყიდვა ხდებოდა. რაც წელსაც იგივე ანალოგიურად იქნება, უფრო დიდი მასშტაბით. როგორც იცის, უხიშვილებიც იქნებიან წელს. უხიშვილები წელსაც იქნებიან, შარშანაც იყვნენ, დავით გომართელი, გელა იქნება ახალი პროგრამით, გუფილენთან ერთად, ეს არის ახალი პროექტი.
რამდენად არის დაინტერესება ქართულ ბაზარზე, ანუ ამ მიმართულების ტურიზმზე და ანუ არიან თუ არა მომხმარებლები, რომლებიც ჩაერთვნენ ამ ტურში და შეიძინეს უკვე პაკეტები. ძალიან დიდი ის არის დაინტერესება და ძალიან დიდი მოთხოვნა. გარდა იმისა, რომ მოთხოვნაა და ეს ტური ძალიან კარგი იქნება და პროგრამულად იციან, რომ ძალიან კარგი იქნება, ამასთან ერთად კაპიტან პლუსი არის კომპანია, რომელსაც ენდობიან, იმიტომ რომ ამდენი წელია ბაზარზე არიან და კომფორტულად მიყავს ეს ადამიანები და კომფორტულად ჩამოყავს და პრობლემის გარეშე და იმას, რასაც გვპირდება კაპიტან პლუსი, არასდროს არ უხვევს იმის გზიდან, ანუ ასე ვთქვათ, რაც სადაც გვიშვებს, ზუსტად ის კომფორტია ჩვენთვის. ნინა, თქვენ თამექნება კითხვა, რადგან იყავით შაშამს გავს ტურზე, როგორი არის ერთი დღე ქართულ, ანუ როდესაც წავლენ დამსვენებლები ანტალიაში ქართულ დღეებზე, როგორია მათი ერთი ჩვეულებრივი დღე იქ ტურის პარკებში? ერთი ჩვეულებრივი დღე, ესე იგი, უნდა ვთქვათ, რომ თვითონ საფასური ღონისძიების კი არა და ამის მინდა ვთქვა, რომ დავარქვა ზეიმი, ტური არა ზეიმი. ხუთდღიანი ზეიმი 1850 ლარი. სადაც შედის ფრენა, თან პირდაპირ ჩარტერული, ეს იმას ნიშნავს, რომ ესე დიდი გამოხმაურება აქვს და უკვე პირდაპირ რეისი დაინიშნა. და როგორც ვიცი, ეს კომპანია მე სულ იფრენს მთელი ზაფხულის სეზონი. მთელი ზაფხულის ეს კომპანია თვითონ სულ იფრენს პირდაპირ ჩარტერები სულ ექნება. ჩვენ პირველები ვართ მე მგონი, ხა ზაფხულის სეზონზე რომ მივფრინავთ. იმიტომ რომ სეზონის გახსნა არის, როგორც ასეთი 24 აპრილს. საზაფხულო სეზონის გახსნა. შედის სასტუმრო, ამჯერად მივფრინავთ კემერში, რიქსოს, სტეკიროვა, ლაქშერიში. სადაც შედის ეს დაუვიწყარი საღამოები. კვება ექსკლუზივი არის. ეს ყოველდღიური საღამოები. მასტერ კლასის ეს რა ქვია დაგემოვნება რესტორან ბარბარესთან მისი შეფზარეულის ლევან კობიაშვილის არა კი ლევან კობიაშვილი ჩაატარებს მასტერ კლასებს და წარმოაჩენს ისევ და ისევ ჩვენ უნდა წარმოვაჩინოთ ჩვენი საქართველო ანუ მაგ ხრივ და იქ ძალიან ბევრი ტურისტებიც იქნებიან, არა მარტო ქართველები იქნებიან და ძალიან ვებზადებით ამისთვის. შაშანაც ძალიან ყვავილები იყო. უკვე 2 წელია, რაც როგორც ხედავ, წარმატებით მიმდინარეობს ეს პროექტი, როგორ ფიქრობთ, აპირებს თუ არა კაპიტან პლუს უკვე ტრადიციას სახემის? ფაქტიურად ტრადიცია დამკვიდრდა და ეს და ყოველ სეზონის გახსნაზე ფაქტიურად ახან ეხა ესე ტრადიციულად კეთდება სახალხოდ და გაპიარდა ასე ვთქვათ და ძალიან ბევრი ადამიანები წავიდნენ მეორეჯერ, მაგრამ წინა წლებში ესე ვთქვათ რაღაცა მეგობრულ ატმოსფეროში კაპიტან პლუსთან ერთად ყოველ წელს მე ხშირად დავდიოდი სხვადასხვა სასტუმროებში და სხვადასხვა მიმართულებებით ბევრი არ მივდიოდით, მაგრამ სადაც მივდიოდით ესე რაღაც რამოდენიმე იმას მაინც ვახერხებდით ამას და იქიდან წამოვიდა ეს ყველაფერი და მე უკვე გააფართოვა ეს ივენთი და გაფართოვდა და ამიტომ გაკეთდა უკვე და განსაკუთრებული განსხვავება რა იქნება, ანუ იმ ადამიანებისთვის, ვინც უკვე მეორე და მესამე მიდიან მსგავს ტურში, განსაკუთრებულად წელს რა დახვდებათ წინა წლებისგან განსხვავებული? განსხვავებული ის დახვდებათ, რომ როგორც ვიცი, ხა შაშანაც იყო მთელი დღე აქტივობები, მაგრამ წელს უფრო მეტ აქტივობებს ვპირდებით დილიდან და თან კიდე პროგნოზი როგორც ვიცი ძალიან კარგი ამინდები დაგემთხვათ უკვე ზაფხულია იქ მაგ დროს მაგრამ ეხლა უკვე ორჯერ მეტი ტემპერატურა არის და ფაქტიურად უკვე ივნისის სეზონია ისეთი ამინდებია კიდე აღნიშნო შარშან ვინც იყვნენ სტუმრები აქვთ ეხლა გარკვეული დისკაუნტი წელს ვინც ისა წამოვა ისევ მეორეჯერ. ანუ რამდენ პროცენტიანი ფასდაგლება ეკუთვნით მათ?
მე მგონი დაახლოებით 10%. აუცილებლად უნდა გითხოთ, თქვენ ცხადია იმის გარდა რომ ქართველები ჩადიან, ჩაგაქვთ კულტურა, სამზარეულო, ფოლკლორი, იქაური ადგილობრივები რამდენად არიან ჩართულები ამაში, იმისათვის რომ დავაინტერესოთ ჩვენი ქვეყნის და შემდეგ უკვე ისინი მოვიწვიოთ ჩვენთან. იცით რა არის? იმათ მოწონთ ჩვენი. იმათ უფრო უყვართ ჩვენ რო ჩავდივართ და ჩვენ რო იქ ვაკეთებთ ამ საღამოებს. ამიტომ ეგ არასდროს არ ყოფილა ასე ვთქვათ, ეგ შემოთავაზება. აქეთ არის შემოთავაზება, რომ ჩვენ ჩავიდეთ და ჩვენ გავაკეთოთ და ჩვენი კონცერტები, ჩვენი კულტურა ვანახოთ და ჩვენი მომხმარებელი იყოს იქ და დაისვენოს. მადლობა ძალიან დიდი სასიამოვნო დასვენებას გისურვებთ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ვისაც სურთ ქართული დღეების მოწყობა ანტალიაში და 5 დღიანი ნონ-სტოპ გართობა, უკვე კარგად მივხვდით, ვისაც უნდა მიმართოთ, ეს არის ტურისტული კომპანია კაპიტან პლუსი. მადლობა მარიამ ადამიანს ძალიან საინტერესო შემოთავაზებისთვის და ვფიქრობ იმ შესაძლებლობის სრულად დანახვებისთვის, რომელიც გართობის, დასვენების და რა თქმა უნდა დროის ქონის გათვალისწინებით მაყურებლების ნაწილს აუცილებლად გაუჩნდებოდა. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში ნინო ზამბახიძესთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ნინო ზამბახიძის დროა საქმიანი დილში დღეს ძალიან საინტერესო ისტორიას და ამ ისტორიის მთავარ გმირს გაგვაცნობს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, ეთერის სტუმარი მანენა ბოლქვაძეა, ეკომიგრანტი ხულოდან, რომლის ბიოგრაფიაშიც ფერმერობა წალკაში დასახლებიდან რამდენიმე წელში გაჩნდა. როგორ და რის გამო ჩანაცვლდა გეოგრაფიის პედაგოგის კარიერა ფერმერობით, ნინო ზამბახიძე 4 შაბათის ტრადიციულ რუბრიკაში მოგვიყვება. ნინო, დილა მშვიდობის და მივესალმები შენ სტუმარს. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მე მგონი ნელ-ნელა ინგრევა სტერეოტიპები იმის შესახებ, რომ ქალისთვის რაღაც სახის პროფესია არ არის მისაღები. ჩვენ ვნახეთ, რომ სოფლის მეურნეობაში ძალიან ბევრი ქალი არის, რომელიც უკვე მეღვინეობით არის დაკავებული, ფერმერული მეურნეობებით. განსაკუთრებით იყო თემა ესეთი, რომ მეფუტკრეობა მაინც უფრო კაცისთვის დამახასიათებელი საქმიანობაა, თუმცა ჩვენს რეალობაში ვხედავთ, რომ ძალიან ბევრი წარმატებული ქალია და მათ შორის ერთ-ერთი ჩემთვის წარმატებული და ძალიან საინტერესო ისტორიის მატარებელი გახლავთ მანანა, რომელიც როგორც აღნიშნე, იყო ეკომიგრანტი ხულოდან და დაიწყო თავისი საქმიანობა წალკაში. მადლობა მანანას სტუმრობისთვის. მე ვიცი, რომ ძალიან საინტერესო ისტორია გაქვს. ჩემთვის სიმართლე გითხრათ, ძალიან შემძვრელიც იყო, როდესაც მოვუსმინე ქალების ფორუმზე. ფიქრობ, რომ მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო იქნება და კარგი მამოტივირებელი იქნება იმ კუთხით, რომ სხვა ადამიანებიც, რომლებიც ამბობენ, რომ კაცისთვის არის მხოლოდ მეფუტკრეობა დამახასიათებელი, ქალებიც ჩაერთონ. მითხარი როგორ დაიწყე და რატომ გადაწყვეტე რომ მეფუტკრეობა იყო სწორედ ის, სადაც შენ სოფლის მეურნეობაში ფეხი უნდა მოგეგიდებინა. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისათვის. მართლაც ასე იყო, არავის არ ეგონა რომ
ამ საქმიანობით შეიძლებოდა ქალებიც დაკავებულიყვნენ, თავდაპირველად ძალიან დიდი დაცინვის ობიექტიც კი გახდა ჩემი საქმიანობა, აი ქალი და ბიზნესი, ქალი და საფუტკრე ცოტა მიუღებელი იყო და ეს აჭარაში იყო მიუღებელი? აჭარაში არა, ქვემო ქართლში. ჩემი საერთოდ ზოგადად ისტორია ეკომიგრაციის შემდეგ ჩვენი სახლი ეკოლოგიურმა პრობლემამ მეწყერმა დააზარალა და იძულებული გავხდით გადავსახლებული ყავით ქვემო ქართლში, კერძოდ წალკაში. აქედან დაიწყო ჩემი ძალიან რთული ისტორია, იმიტომ რომ ეკომიგრაციაში ჩვენი სახლი რო დაინგრა, რეალურად აღარაფერი გქონდა და ცარიელი ხელით დავიწყე ცხოვრება წალკის ერთ-ერთ სოფელში გუმბათში. მარტო იყავით თუ მშობლებთან ერთად? მშობლებთან ერთად ყველანი მთელი ოჯახით გადავედით, რამდენიმე ოჯახი ვიყავით და ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ სკოლა არ იყო და ჩვენ პირველად სკოლა გავხსენით სოფელ გუმბათში, პირველი, ესე იგი, ქართული სკოლა მთლიანად წალკაში, გუმბათის საჯარო სკოლა იყო. მერე ცოტა სომხებთან დაძაბული ურთიერთობები გქონდა. გარდა ამისა, ჩემი ნაადრევი ქორწინება მოყვა ამას 15 წლის ასაკში, რამაც ძალიან ბევრი პრობლემის წინაშე დამაყენა. ოჯახური პრობლემები, ძალიან მინდოდა სწავლის გაგრძელება. სწავლის გაგრძელება არც ისე ადვილი იყო, იმიტომ რომ ფიზიკურად ძალიან გვიჭირდა და არავის არ ჰქონდა საშუალება, რომ მაგათაც სწავლის გადასახადი, თუნდაც მგზავრობის და ასე შემდეგ ეს ხარჯები გაეწია, მაგრამ ძალიან მინდოდა, ძალიან დიდი სურვილი მქონდა და დაუსწრებლად დავამთავრე თბილისში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, გეოგრაფიის პედაგოგიკა და ტურიზმის მენეჯმენტი და დაიწყო აქედან ესე იგი პირველი, ესე იგი ნაბიჯების გადადგმა წარმატებისკენ. დაუსწრებაზე როგორც გადავედი, დავიწყო სკოლაში მუშაობა, გეოგრაფიის პედაგოგად და 11 წელი ვიმუშავე გუმბათის საჯარო სკოლაში, გეოგრაფიისა და სამოქალაქო განათლების მასწავლებლად. ძალიან გვიჭირდა ოჯახს და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ზაფხულობით სოფლის ნახირი წაგვეყვანა მთაში და გვემწყებსა სოფლის ნახირი ჩვენი საქონელით საკმაოდ ბევრი ყავდა. წავიყვანეთ ყველა, მთელი ოჯახი წავედით, გავშალეთ კარვები და დავიწყოთ კარავში ცხოვრება. ისე რომ ანუ ჩვენი სახლიდან 8 კილომეტრზე მეტი იყო დაშორებული ეს ჩვენი კარვები. იქ არავინ არ ცხოვრობს, რა თქმა უნდა, საძოვრებია, მთის საძოვრებია ჩვეულებრივად და 3 თვის განმავლობაში 4 თვე დაახლოებით, ზოგჯერ მეტ ხანსაც გააჩნია როგორი ამინდები იქნებოდა. ვატარებდით კარვებში, საზოგადოებისგან შორს, არც ელექტროენერგია, არც ტელევიზორი, არც როგორც ყველა მწყემსავს. როგორც ყველა მწყემსი, დიახ, ყველას უკვირდა, რომ ესე იგი უმაღლესი განათლება სერტიფიცირებული მასწავლებელი, აი მოსწავლის მშობლების საქონელს მწყემსავს. ყველას უკვირდა, რომ აი მას როგორ იკადრებს ახლა განათლებული ადამიანი, მაგრამ ჩემთვის მთავარი იყო ჩემი ოჯახის და შვილების მომავალი, იმიტომ რომ ძალიან გვიჭირდა. ოჯახში ავადმყოფიც ყავდა, შესაბამისად ძალიან დიდი ხარჯი ჰქონდა და აუცილებლობას წარმოადგენდა, იცი როცა შენ შვილს სჭირდება, შენ სჭირდება რეალურად, არაფერზე არ დაიხე უკან. მით უმეტეს პატიოსანი შრომით მოპოვებული. აბსოლუტურად ანუ ძალიან გემრიელისა და 7 ძილის საფუძველიცად საშუალებასაც გაზარდა. მართალია ძალიან რთული იყო, იმიტომ წვიმაშიც, ქარშიც, სეტყვაში ყოველთვის უნდა მწყემსო ეს საქონელი. ძალიან გამიჭირდა თავიდან და დავიწყე ცხენზე ჯდომა. ვისწავლე ცხენზე ჯდომა, ცხენს შევჯდებოდი, მწყემსავდით, საქონელს მოწველიდი. მერე სოფელს ჩამოვიდოდი შეკრებებს, პედსაბჭოებს და ასე შემდეგ ზაფხულობით აქტიური არ არის, ანუ გაკვეთილებს არ ვატარებთ, მაგრამ მასწავლებისთვის დიდ ხანს გრძელდება სამუშაო პროცესი. ჩამოვიდოდი ცხენით, დავესწრებოდი შეკრებებს, ავიდოდი საოჯახო მეურნეობა გქონდა, კარტოფილს თესავდით, ბოსტნეულს თესავდით, მივხედავდი, მოვწყავდი, ისევ ავიდოდი, ისევ ნახირი საქონელი და ასე გრძელდებოდა 3 წლის განმავლობაში, თუმცა ძალიან გამიმართლა და ასე ვფიქრობ, რომ აი გამონათებასავით იყო, როცა დავინახე ამ ასე მიყურებულ და მივარდნილ ადგილას, როცა ძალიან დიდი ტრაილერი გაჩერდა მანქანა, რომელსაც ფუტკრები ჰქონდა დატვირთული. მოიფუტკრე იყო, რომელმაც ძალიან ახლოს გააჩერა ჩვენს კარვებთან თავისი მანქანა და თავიდან ეს ძალიან დიდ სიხარულს იწვევდა ჩვენში, იმიტომ რომ სულიერი ადამიანი დამლაპარაკებელი გამოგვიჩნდა და მივდიოდი ხოლმე, თვითონაც მოდიოდა და საუბრობდით, რას აკეთებდა, როგორ აკეთებდა, რამდენად მნიშვნელოვანი იყო, რამდენად იმდანაც საინტერესოდ მიყვებოდა ამ ყველაფერს ფუტკრების ცხოვრების შესახებ, თვითონ მაჩვენებდა, როგორ ცხოვრობდნენ, რას აკეთებდნენ. დავინტერესდი ამ ყველაფრით და დაიწყო ჩემი ესე იგი ეს მენტორობა, ესე ვთქვათ, ხო.
დიახ და აი ჩემი ცხოვრების ერთი დღის შემადგენელი ნაწილი საფუტკრეში მისვლაც გახდა. ანუ აუცილებლად მივდიოდი რამდენიმე საათი და ესე იგი მუშაობდი მასთან ერთად. ზუსტად იმას ვაკეთებდი, რასაც თვითონ აკეთებდა. იმდენად მენდობოდა ბოლოსკენ, რომ მიტოვებდა საფუტკრეს, მიდიოდა კვირაობით გარდაბანში ცხოვრობდა, დამიტოვებდა თავის საფუტკრეს, მეტყოდა რომ ეს არის გასაკეთებელი და რო ჩამოვიდოდა აღთხოვანებას ვერ მალავდა. თავიდან არ ვფიქრობდი რომ ბიზნესი უნდა დამეწყო, მაგრამ მინდოდა საკუთარი საფუტკრე მქონოდა. 2 ფუტკრის ოჯახი მაჩუქა და აქედან დაიწყო ჩემი პირველი ნაბიჯები. პირველად გავიგე სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების შესახებ და პირველი იდეა იყო რომ შემექმნა სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი, იმიტომ რომ მე მარტო ვერ შევძლებდი ასეთი ცოტა მასშტაბურ საქმიანობას და პირველი რაც იყო ეს იყო ქალთა სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი რომ გამეკეთებინა. ქალთა სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი რატო? იმიტომ რომ მაღალმთიან სოფლებში გაცილებით უფრო დიდი პრობლემა და ძალიან დიდი პრობლემა არის ქალთა მიმართ საზოგადოებრივ საქმიანობაში ჩართვის, ანუ ეს ძალიან დიდი პრობლემა არის, განათლების მიღების ძალიან დიდი პრობლემა არის, ნაადრევი ქორწინების პრობლემა არის, სამოქალაქო განათლების სწავლება მეტნაკლებად მეხმარებოდა, ძალიან მეხმარებოდა, მოსწავლეებამდე მიმეტანა, რომ აი ნაადრევი ქორწინება, ანუ ამ შედეგებს იძლევა. იჯერებდნენ? რა თქმა უნდა, იყო რა თქმა უნდა შემთხვევები, როცა ადრეულ ასაკში ქორწინდებოდნენ, ჩემთვის ძალიან დიდი ტკივილი იყო, მაგრამ ძალიან ხშირად პროექტები, მაგალითად სამოქალაქო პროექტები მეხმარებოდა ამაში. ქსელურ პროექტებსაც ვაკეთებდით რეგიონის, რაიონების დონეზე და ვთავდით მოსწავლეებს, რომ არა ადრეულ ქორწინებას, არა ბულინგს და რატომ არა ვიწოდით ექიმებს, ვიწოდით სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს, მაგალითად პოლიციელებს და ასე შემდეგ, რა სანქციები ყვება მაგალითად რა ჯარიმები ადრეულ ქორწინებაში ბავშვის გაჩენა. ზოგად განათლებას აძლევდი, რომ ცოდნოდა რა უფლებები უნდა და აი საფუტკრე ქალები მინდოდა იმიტომ, რომ ჩართულიყვნენ საქმიანობაში, რაღაც საქმიანობაში, ეკეთებიათ ისეთი საქმე, რაც მათთვის იქნებოდა მისაღები და შემოსავლის მომტანი. ანუ მთელი დღეები ეს ქალბატონები ანუ ძალიან ბევრ საქმეს აკეთებენ, მაგრამ ვინმე რომ მიკითხოს, რას აკეთებენ, რას აკეთებს დედაში, რა საქმიანობს, არაფერს არ სახშია. სახში ყოფნა ეს ნიშნავს, რომ საქონელს წველის, ნახშირში საქონელს გარეკავს, ოჯახში საქმეებს აგვარებს, შვილებს, მაგრამ არაფერს არ აკეთებს და ეს ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო. მით უმეტეს ვიცნობდი იმდენ ჩემ თანატოლს, უფროსი ასაკის და პატარა ასაკის გოგონებს, რომელსაც ჩემზე გაცილებით მეტი შეეძლოთ, თუმცა საშუალება არ ჰქონდათ ესწავლათ, მიიღოთ უმაღლესი განათლება და ყოფილიყვნენ წარმატებულები. რამდენი ხართ კოოპერატივში? კოოპერატივში დღეს 19 ქალბატონია და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მარტო ქვემო ქართლიდან არის, ეს არის შიდა ქართლიდან, არის იმერეთისგან წევრი და აჭარიდან წევრები. თავდაპირველად იცით რა იყო? თავდაპირველად ყველა პესიმისტურად უყურებდა, რომ ქალი ბიზნესში მით უმეტეს მეფუტკრეობა მიუღებელი იყო და წარმოუდგენელი, მაგრამ როცა საგრანტო კონკურსებში მივიღეთ მონაწილეობა და უკვე დაფინანსებები წამოვიდა აწარმოე საქართველოსგან, NPAD-ის პროექტი იყო ICCN-ის ქალთა გაძლიერების პროგრამა, რომელშიც მივიღეთ მონაწილეობა და დაგვაფინანსეს. იყო სახელმწიფო პროგრამა სკების და მივიღეთ ორჯერ მონაწილეობა. სკები გადმოგვცეს, თაფლისაწური გადმოგვცეს, ჭურჭელი, შესანახი ჭურჭელი. უკვე დაიწყო დაინტერესება. თან ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ტელევიზიებმა, ანუ ჟურნალ-გაზეთებმა. ანუ ცნობადობა რა გიმაყლდათ, მე ყველას მოუნდა რომ ყოფილიყო. და ჩემთვის ეს ძალიან სასიხარულო იყო. თავდაპირველად მსურველებსაც ვიღებდი კოოპერატივში, ვისაც უნდოდა რომ ესწავლა მეფუტკრეობა და სამომავლოდ ჩვენთან ერთად ეკეთებინა საქმე ასეთ ადამიანებსაც, ვისაც мотиваცია ჰქონდა და ხედავდი რომ სურვილი ჰქონდა, აი თავისით გაეკეთებინა სასიკეთო საქმე, რომელიც მას შემოსავალს მოუტანდა და საზოგადოებისთვის მისაღებ პროდუქტს შექმნიდა, მაგრამ შემდეგ იმდენად ბევრი განცხადება შემოვიდა, რომ უკვე დავიწყეთ ფიქრი, რომ ესე იგი ვინ მეგვიღო და ვინ არ
მიგვიღო. დღეს 19 ქალბატონისგან შედგება ჩვენი კოოპერატივი. აჭარაში ხართ ძირითადად ეხლა ლოკაციურად საერთოდ. ამ ეტაპზე ვარ აჭარაში, თუმცა მთელ საქართველოში ყავს წევრები. მეფუტკრეობა ისეთი მიმართულებაა, რომელიც არ საჭიროებს ერთ ადგილას ყოფნას. ჩვენ მომთაბარე მეფუტკრეობას ვეწევით. ამჟამად მე მაგალითად ჩაქვის ჩაის უბანში მყავს ფუტკრები. ყოველ წელიწადს ასე ვიმეორებთ. მე ქედაში წაბლის ტყეშია ყავს წაბლის თაფლის მისაღებად, შემდეგ ხულოშია ყავს მინდვრის ყვავილების თაფლის მისაღებად და ასე შემდეგ. რამდენი ოჯახი ყავთ ფუტკრის? მხოლოდ მე მყავს 118 ფუტკრის ოჯახი, მაგრამ მთლიანად კოოპერატივში 511 ფუტკრის ოჯახი ყავს და ვეწევით ბიომეურნეობას. ბიომეურნეობა ცოტა ხმამაღლა ნათქვამია, მაგრამ ჩვენ თაფლის რეგლამენტით აკრძალულ პრეპარატებს არ ვიყენებთ და ვცდილობთ ისეთი პროდუქტი შევქმნათ, რომელიც მისაღები იქნება როგორც ადგილობრივი მომხმარებლისთვის, ასევე ევროკავშირის ბაზარზე გვინდა ჩვენი. ვიცი, თქვენმა თაფლმა ძალიან ბევრი ტესტი გაიარა და ვიცი, რომ ძალიან დამაკმაყოფილებელი იყო, რაღაც 10-დან 9 თუ იყო ცუდი, 1 იყო კარგი და ეგეც თქვენი, ხო, როგორც ვიცი. ძალიან ბევრს მუშაობ. მეც და ჩემს კოოპერატივის წევრებსაც ვცდილობ, რომ სხვადასხვა ტრენინგში, სხვადასხვა შეხვედრებზე, გამოფენებზე და ასე შემდეგ მივაღებინოთ და მივიღოთ მონაწილეობა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვნად ის ჯერ ერთი ცნობადობა ჩვენი პროდუქციის, მეორეც ძალიან მნიშვნელოვანია მათი გამოცდილება ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ახალგაზრდა მეწარმეები ვართ, ახალგაზრდები ვართ, ახალად დავიწყეთ ამ საქმიანობის კეთება და ჩვენთვის ყველა ნებისმიერი ტრენინგი, შეხვედრა თუ ასე შემდეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა გამოწვევები, აი რას ფიქრობ, რომ რა გამოწვევები გვაქვს დღეს? აი სოფლის მეურნეობის გამოწვევები მე ვიცი, უბრალოდ აი იგივე თაფლის წარმოების კუთხით, მეფუტკრეობის კუთხით, აი რა გამოწვევების წინაშე დღეს ქვეყანა? ძალიან რთული პრობლემის წინაშე თუნდაც ფაროსანას გამო, ხო? ფაროსანაზე ბრძოლის ეფექტური მეთოდები კი მოიფიქრეს და საყოველთაო წამლობა დაარქვეს თუ ასე შემდეგ, მაგრამ ეს ფუტკრისთვის, ფუტკრის ოჯახებისთვის ძალიან ისეთი დამღუპველია. საჭიროებს დამატებით გადაყვანას ფუტკრის ოჯახების ისეთ ადგილებში, სადაც არ იწამლება, რაც ძალიან რთულია. აი წელს ჩვენს მეფუტკრეებს, განსაკუთრებით იქ, სადაც იწამლება ფაროსანაზე მცენარეები, მოგვიწევს მხოლოდ ფუტკრის გადარჩენისთვის ბრძოლა და შეიძლება ვერც ერთმა ჩვენგანმა პროდუქცია ვერ მივიღოთ, იმიტომ რომ უნდა გადავაადგილოთ, ვამოძრავოთ ეს ფუტკრები იმ ზონებში, სადაც არ იწამლება და მივყვათ ეტაპობრივად. თუმცა ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ფუტკარი რო გადავარჩინოთ. ძალიან დიდ დანახარჯებთან იქნება, ძალიან დიდ ზარალთან იქნება ეს დაკავშირებული, მაგრამ თავარია გადავარჩინოთ ფუტკრის ოჯახები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და დიდი გამოწვევის წინაშე ვდგავართ, იმიტომ რომ აწარმოებთ პროდუქტს, რომელიც არის უნიკალური სასარგებლო თვისებების მქონე მისაღები, მაგრამ არ გვაქვს გასაღების ბაზრები. გასაღების ბაზრებში რას გულისხმობ? ბაზრობებზე, სუპერმარკეტებში და ასე შემდეგ ძალიან ბევრი თაფლია. ვიტყოდი, რომ თაფლის მაგვარი რომ ფალსიფიცირებული პროდუქტები მომხმარებელს არ აქვს ნდობა, თაფლის, გეკითხებიან ეს ნატურალურია, ჩემთვის თავიდან ძალიან დიდ გაღიზიანებას იწვევდა, მაგრამ მე მივხვდი, რომ ეს მომხმარებლები მართლები არიან, იმიტომ რასაც ყიდულობენ თაფლის სახელით, ასე შემდეგ. მაგრამ აი მე მივმართე სურსათის უნებლობის სამსახურს განცხადებით, რომ შეისწავლონ ბაზრები, სადაც შედის თაფლი, დაიწყონ ჩემი თაფლის კვლევით და ფალსიფიცირებული პროდუქტები უბრალოდ გაანადგურონ, ამოიღონ მოხმარებიდან. ეს რამდენიმეჯერ რო განმეორდება, ფალსიფიცირებულს რო გაუნადგურებენ, მართალია შაქარილა არ ნახევარი ღირს და 15 და 12 ლარადაც უღირთ თაფლის გაყიდვა, ეგრეთ წოდებული თაფლის გაყიდვა. ამიტომაც კონკურენციას გვიწევენ, მიხვდი? აი ფალსიფიკატორები ძალიან დიდ კონკურენციას გვიწევენ ისეთ ფერმერებს, რომლებიც ვაწარმოებთ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტს. ამიტომაც, რა ვიცი, განცხადებას არ უპასუხა სურსათის უნებლობის სამსახურმა, თვლიან, რომ ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ფალსიფიცირებული პროდუქტები გაქრეს ბაზრებიდან, მაგრამ ჩემი აზრით უფრო ქმედითი ნაბიჯების გადადგმა არის საჭირო, უფრო სწრაფი რეაგირება არის საჭირო იმისათვის, რომ ჩვენ ჯერ პირველ რიგში ადგილობრივი ბაზარი დავაკმაყოფილოთ ნატურალური პროდუქტით, რატო ევროკავშირი ძალიან კარგია, რომ ევროკავშირში გავიტანთ ამ პროდუქტებს და ჩემი მიზანიც ეს არის, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ჩემთვის პირადად ჩვენი შვილები და ადგილობრივი ქართველი მოსახლეობა, რომელსაც აქვს უფლება მოიხმარონ
ნატურალური, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტები და არა ფალსიფიცირებული და არ იყვნენ მოტყუებულები, როცა ისინი ამაში განსაკუთრებით მაღალ ფასიანი პროდუქტებია, ფუტკრის პროდუქტები იხდიან ფულს. არა, მგონია ძალიან საინტერესო გამოგვივიდა, ისევ უნდა აღვნიშნო, რომ ყველა პროექტი, რომელსაც სახელმწიფო აკეთებს, ძალიან კარგი არის. აწარმოეს საქართველოსთან დაწყებული პროექტების მართვის აგენტოთი დამთავრებული, მათ შორის კოოპერატივების მართვის აგენტოთი ჩათვლით, იმიტომ რომ სწორედ ესეთ ახალგაზრდებს უწყობენ ხელს, იგივე დონორების პროექტი, რომელიც საქართველოში ხორციელდება, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. რადგან მოგვეცეს საშუალება, რომ ვიპოვოთ სხვადასხვა რეგიონებში ესეთი ადამიანები, რომლებიც შეუწყობენ შემდეგ სოფლის მეურნეობის განვითარებას ხელს, პირველ რიგში ადგილობრივ მოსახლეობას მაღალი ხარისხის პროდუქტით, ვთქვათ, გააჯერებენ და დააკმაყოფილებენ და შემდეგ უკვე საექსპორტო ბაზარზე იზრუნებენ. ეს არის ნამდვილად მიმართულება, რომელთაც მუდმივად ვინტერესდებით, მით უმეტეს ევროკავშირის ბაზარზე ქართული თაფლის გატანის პერსპექტივები, ნამდვილად მნიშვნელოვანი საკითხია და ის პრობლემები, რომელიც ამ მიმართულებით და არა მხოლოდ ამ ერთი ვთქვათ წარმოების მიმართულებით არსებობს, კიდევ ბევრს სასურსათო ნაწარმს ეხება, გადასაწყვეტი არის ქართული ბაზრისათვის. მოკლედ, საქართველოს ფერმერთა ასოციაცია დღეს ფუტკრების დედოფალს მასპინძლობდა, ძალიან საინტერესო ეთერში დგა და მადლობა მათ ამისათვის. საქმიანი დილა კი ამით დასრულებულია, წინ ქალების ნარატივი გელოდებათ. განსხვავებული ლოკაციიდან ძალიან საინტერესო თემებით და სტუმრებით. აუცილებლად უნდა დაალოდოთ საქმის კურსის ეთერს. ზუსტად 15 საათზე ბექაბაციკაძე და დათო ჯალაღონია საინტერესო ამბებს გაგიზიარებენ და რა თქმა უნდა შემაჯამებელი ეთერი ღამის 22 საათსა და 30 წუთზე. ხვალამდე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.